დილა მშვიდობის ყველას წარმატებულ და შემოსავლიან დღეს გისურვებთ ინფორმაცია რომელსაც ახლა გაგიზიარებთ დაუდასტურებელია თუმცა საქმიანი დილას წყაროსნობით რომელსაც მე პირადად ძალიან მოვაფასებ ამის ბევრი მიზეზიც მაქვს საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ბიზნესმენი გიორგი ზვიადაძე უხელმძღვანელებს მას შემდეგ რაც მისმა წინამორბედმა ირაკლი ქაშიბაძემ პოსტი დატოვა მოვალეობის შესრულებას ავთანდილ კასრაძე ახორციელებდა როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი გადაწყვეტილება პრაქტიკულად მიღებულია და უახლოეს მომავალში კომპანია გლობალსელის ყოფილი დირექტორი და მმართველი პარტნიორი ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სააგენტოს ჩაუდგება სათავეში. დილა რა თქმა უნდა საქმიანია, რა თქმა უნდა Pirveli-ზე და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის დახმარებით ყველას წარმატებულ და ყაირათიან დღეს გისურვებთ მიხარია თუ თქვენთვის ეს ტრადიცია და სასიამოვნო ჩვევაც არის. პრინციპში ეს უკვე ტრადიციაც არის, ჩემო ბატონო. პეკინის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოებმა შეიძლება კიდევ ერთი კარგი ტრადიციის დასაბამის წარმოშოს მოსახლეობა გზავრობისთვის მეტროს ირჩევს საუბარია მიწისქვეშა მეტროზე აი საცობები მეტროს ექსკავატორებზე და მიმდებარე ტერიტორიაზე გუშინ სოციალურ ქსელებში გავრცელებული ფოტოებით თუ ვიმსჯელებთ სრულიად შთამბეჭდავი იყო თბილისის მერიამ საფუძველოს ხაზს ვაგონებიც დაამატა და როგორც ამბობენ ეს მაინც არ არის საკმარისი მალე გაიხსნება სადგურიც ახალი უნივერსიტეტი PM.G ანუ ჩვენი საინფორმაციო სააგენტოს და ვებგვერდის მკითხველი ნახავდა როგორ გამოიყურება ახალი სადგური ამის ნახვის საშუალება გაქვთ თქვენს და ეს ყველაფერი დაახლოებით ახალი სასწავლო წლისთვის უკვე იქნება გახსნილი ამასობაში კი გადაკეტილი გამზირის და ცალმხრივი მოძრაობის ეფექტით მოხიბლულმა დედაქალაქის მთავრობამ არც ის გამორიცხა, რომ პეკინის გამზირი საერთოდაც ცალმხრივი გახდეს. იდეის დონეზეა, მაგრამ მე მგონი ცოტა ესხში შევიდნენ წინასაარჩევნოდ. ქალაქს პეკინის გამზირის გარდა აშკარად ეთყობა საქმიანი ფუსფუსი, რაც ნამდვილად აკლდა იშვიათი გამონაკლისის გარდა წინა 4 წლის განმავლობაში. მოდი მაინც გადავამოწმოთ ვარაუდების რეალისტურობა და სარეაბილიტაციო სტარტის მოვიკითხოთ. საერთოდ ტრანსპორტში მოღვაწე ადამიანები მსჯელობდნენ ყოველთვის და აზრები იყო ვინაიდან არის გადატვირთული მოძრაობა დედაქალაქში, რომ კონკრეტულად პეკინის ქუჩაზე იყო აქცენტი, რომ ხომ არ გაცალმხრივდეს. ამაზე მსჯელობები იყო ყოველთვის. დღეს უკვე რამდენიმე დღის შემდეგ რაც პეკინი გაცალმხრივდა, ამაზე საზოგადოებრივი აზრი შეიკრა თვითონ, რომ კარგია და ხომ არ დარჩეს ცალმხრივი. ეს ასე მარტივად არ შეიძლება ამაწოდების მიღება, ვინაიდან ამისთვის კვლევა არის საჭირო. რეალურად ის ფაქტი, რომ ჩვენ პრაქტიკული დაკვირვების საშუალება მოგვეცა, ეს გვაქვს. ერთი თვის თავზე ჩვენ შეგვიძლია დაკვირვების შედეგად ანალიზი რაც გაკეთდება, ვთქვათ, რამდენად კარგი იქნება თუ პეკინი იქნება გაცალმხრივებული. ამის მუშაობენ უკვე სპეციალისტები შესაბამისად და ერთი თვის შემდგომ ვიტყვით ჩვენ და შესაბამის ანალიზს გავაკეთებთ, რა უკეთესი იქნება. ნახოთ რა გამოვა პეკინის გამზირი დედაქალაქის მთავარი და მნიშვნელოვანი სატრანსპორტო არტერია რის სიმრავლით თბილისი ნამდვილად ვერ დაიკვეხნის რა ხდება პეკინის გამზირზე და რა გავლენა იქონია ახალმა სატრანსპორტო და მოძრაობის გეგმამ სატრანსპორტო ბიზნესზე ამაზე ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტს მოგვიანებით ვნახავთ სხვა შორის კიდევ ბევრია სანახავი და მოდი ბარემ დღევანდელი დილის ანონსიც ვნახოთ ცხადია ის საქმიანია 21 ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ელზა ჯგერენაია, საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ამავე სახელობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი, მარიკა ზაქარეიშვილი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის პარტნიორობის განვითარების სამმართველოს უფროსი, იგა კობალაძე, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის დირექტორი, საზა აბაშიძე, ალექს ჩიქოვანს, ლაივის დამფუძნებელს მასპინძლობს, ივაჭ ყონიას, საქართველოს
დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი სტუმარი ცირა მოდებაძე, შპსჯ-ოს მარკეტინგის მენეჯერი იქნება. სტუდიაში გვესტუმრება ვაკა დვალიშვილი, ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის დირექტორი და გიორგი პაპავა, ჩიკაგოს უნივერსიტეტის დოქტორანტი. მასთან ერთად დილა საქმიანად იწყებს ოლივერ რაინსერი, ილიას უნივერსიტეტის სრული პროფესორი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევე პირველზე. მოდი დილიდან ჩვენ ხელფასებსაც მივხედოთ. ეხლა მთლად ესეთი მაგრებით ჯერ ვერ ვართ, რომ ტელევიზიიდან მოვაგვაროთ რაღაცა ამბები, მაგრამ ნუ რომელ სექტორში ანგნებოთ, რომელ სფეროში რა ხელფასებია და შემოსავლები, აქაც საკმაოდ საინტერესო ამბები გამოცხვა. ამაში ცხადია დავეხმარ ჩემ პარტნიორს და თანაწამყვანს ანა ლაპიაშვილს. ანა, დილა მშვიდობის. როგორ დილა გაქვს? არჩეულებრივი. როგორც ყოველთვის. მოდი დავიწყოთ დაქირავებით, დასაქმებულებით და გავირკვევთ ჩვენს გარემოში საცხოვრობთ და რა სითვლის სახელმწიფო სტატისტიკის დეპარტამენტი. მოკლედ დაქირავებით დასაქმებულებთან დაკავშირებით სტატისტიკმა მონაცემები რამდენიმე დღის წინ განაახლა. მე მგონი განაახლეს ჩვენმა გრაფიკოსებმაც ეს ამბავი 2017 წლის პირველი კვარტლის მონაცემების თანახმად მათი საშუალო ანაზღაურება თითქმის 1000 ლარს შეადგენდა, უფრო დაზუსტებით ხედავთ 999 ლარია. არც საშუალო მონაცემებია სახარბიელო დიდად და არც პროგრესი, უпростоრად რეგრესი. წინა კვარტალთან შედარებით საშუალო ანაზღაურება 76 ლარით არის შემცირებული, რაც ცოტა ნამდვილად არ არის. ამ ყველაფერში მნიშვნელოვანია გახსოვდეთ ინფლაციის მაჩვენებელი, რომელიც წლიურს 6.6% შეადგენს. მოკლედ 999 ლარი. ეს ბოლო მონაცემები არის ინფლაციასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე სტატისტიკმა გამოქვეყნა და დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური მინიმალური ხელფასი საქმიანობის მიხედვით რომ ჩავშალოთ, ასეთ შედეგს მივიღებთ. სოფლის მეურნეობაში, ნადირობის სფეროში და სატყეო მეურნეობაში 657 ლარია საშუალო ანაზღაურება. თევზჭერეობაში დასაქმებულთათვის 955 ლარი. სამთო მოპოვებითი მრეწველობის შემთხვევაში 1226 ლარი, მრეწველობის შემთხვევაში 826 ლარი, ელექტროენერგიის, აირის და წყლის წარმოების განაწილების შემთხვევაში 1115 ლარი, მშენებლობაზე დასაქმებულთათვის 1498 ლარია საშუალო ანაზღაურება, ვაჭრობა, ავტომობილების საყოფაცხოვრებო ნაწილების და პირადი მოხმარების საგნების რემონტი ჯამში ითვლის საშუალო ანაზღაურებად 853 ლარს. სასტუმროები და რესტორნები სტატისტიკას 940 ლარიან მაჩვენებელს აძლევენ, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა 1322 ლარია საშუალო ანაზღაურება, საფინანსო საქმიანობის შემთხვევაში კი ძალიან მაღალი, სხვებთან შედარებით ყოველ შემთხვევაში 1907 ლარი. ოპერაციები, უძრავი ქონებით იჯარა და მომხმარებლებისათვის მომსახურების გაწევა 1196 ლარიან საშუალო ხელფასი ითვალისწინებს, სახელმწიფო მმართველობაში დასაქმებულთათვის საშუალო ანაზღაურება 1295 ლარია და განათლება 563 ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი. ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური დახმარება 934 ლარიანი საშუალო ანაზღაურებით არის გამოკვეთილი, კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევა კი 981 ლარით ხასიათდება მოცემულ პერიოდში, ყოველ შემთხვევაში, რომელსაც საქსტატი ამ შემთხვევაში გვიზიარებს. სავარაუდოდ ის ადამიანები, რომელიც განსაკუთრებულ ელექტორატს წარმოადგენენ, მასწავლებლებს გულისხმობ, არც ხებს საკლიათ, ასე ვთქვათ. 8 წელი 4 წელიწადში თუ 2 წელიწადში ერთხელ რა სიხშირითაც არის ეს ჩვენი არჩევნები. აქვთ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულებას, ეს არის განათლება, ყველაზე დაბალი ხელფასი და განათლებაში საშუალო ხელფასმა, ანუ მასწავლებლებზე, ლექტორებზე და პროფესორებზე შეადგინა 563 ლარი. ამიტომ არ ვარ კარგად. მოკლედ, საქსტატის ინფორმაციითვე, ნუ გაგიკვირდებათ, ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი სექტორი, საფინანსო სექტორია, ხედავთ კიდეც გრაფიკაზე. იქ საშუალო ანაზღაურება თითქმის 2000 ლარს აღწევს, ანუ უფრო დაზუსტებით 1907 ლარია. მას მოსდევს მშენებლობა, სრული ლოგიკა აქაც. თითქმის 1500 ლარი, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა 1322 ლარი, 1295 ლარია საშუალო ანაზღაურება, სახელმწიფო მმართველობაში, ანუ თითქმის 1300 ლარია იქ საშუალო ხელფასში. სამთო მოპოვებითი მრეწველობა 1226 ლარი, ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი სექტორი. კი ტრადიციულად ვიმეორებ. ისევ ეს არის ოფიციალური მონაცემები, რჩება განათლების სფერო.
573 ლარი. ძირითადი ტენდენციები ამ ნაწილში პრინციპში უცვლელი რჩება, ასევე უცვლელია იმ უპირატესობის შეფარდება, რომელიც არსებობს გენდერულ ნაწილში, ქალისა და მამაკაცის ანაზღაურებას გულისხმობ. ტრადიციულად ქალის ანაზღაურება ჩამოვარდება კაცის ანაზღაურებას, დაქირავებით დასაქმებული ქალის საშუალო თვიური ანაზღაურება 2017 წლის პირველ კვარტალში იყო 759 ლარი. ხოლო კაცის 1191. არც ერთი არ არის რაღაცა განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელი, მაგრამ სხვაობაც განსაკუთრებით მოცულობითია. ქალის ანაზღაურება კაცისას თითქმის ყველა სექტორში ჩამოვარდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ განსალაგიტე საკმაოდ სერიოზულად ჩაუჯდება ამ თემას, ჩაორმავდება დეტალებს. თუ საფინანსო საქმიანობაში ქალის საშუალო ხელფასი თვეში 1274 ლარია, კაცის 2924 ლარს აღწევს. აღნიშნავ, რომ ქალები ესე იგი აქვეითებენ სტატისტიკის საშუალო მონაცემებს? არა, ხო, ფაქტია, რომ ეს დისბალანსი არის და ეხლა ეგ შენ რა გინდა. გენდერული დანასწორობა დაუძახე და რეალობას გავდივარ. ანუ ჩვენთვის ეს არის ამოსავალი მთავარი ციფრები საუბარი. სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში ქალის ანაზღაურება თვეში არის 652 ლარი, ხოლო მამაკაცების კი 860 ლარი. განათლების სფეროში ქალები საშუალოდ 552 ლარს გამოიმუშავებენ, მამაკაცები კი 651. მოკლედ, სტატისტიკიდან ციფრები დიდად შთამბეჭდავი ნამდვილად არ არის, სამაგიეროდ შთამბეჭდავია უარყოფით კონტექსტში უმუშევრობის შესახებ სტატისტიკური მონაცემები, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ასაკობრივ ჯგუფში უმუშევრობის მაჩვენებელი ბოლო 10 წლის მინიმუმზეა, ის მაინც 30%-იან მაჩვენებელზეა. საქსტატის ინფორმაციით 2016 წელს საქართველოში უმუშევარი იყო 235,100 ადამიანი. აქედან 20-დან 24 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში ყველაზე დიდი რაოდენობა ჯამში 37,000-ია. აქაც დათვლის მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვა არსებობს და უმუშევრობის განსაზღვრებასთან დაკავშირებით რეალურად როგორც ამ სფეროში კარგად ჩახედული ადამიანები სტატისტიკას გულისხმობ ამბობენ, უფრო მეტი მოცულობის არის, იმიტომ რომ დაუსაქმებელი უმუშევარი, დროებით უმუშევარი და ასე შემდეგ ბევრ კომპონენტს შეიცავს და სწორედ აქედან გამომდინარე უსამსახუროთა რიცხვი საერთოდ შედარებით მეტია ვიდრე ეს მონაცემები. უმუშევრობაზე, დასაქმებაზე, ახალგაზრდების დასაქმების პერსპექტივაზე კი სულ რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად გვექნება შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროს და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის პარტნიორების განვითარების სამმართველოს ველით სტუდიაში და ვისაუბრებთ იმ შესაძლებლობაზე და პერსპექტივაზე, რომელიც სწორედ 70%-ს ახალგაზრდებისას გაუჩნდებათ. ყველა ალბათ ვერ დასაქმდება, მაგრამ კარგი პერსპექტივაა ნამდვილად. მოკლედ, ყველა წინაპირობაა, რომ 20 ივნისის წარმატებულად დასაწყებად მომდევნო რამდენი მინიმუმ 2 საათნახევრის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყოთ. დილიდან კი ჩვენს პარტნიორებს გალტენ დაგარდიდან მინდა კიდევ ერთი წარმატება მივულოცო International Finance Magazine გალტენ დაგარდს, როგორც საქართველოში 2017 წლის საუკეთესო მრჩეველს კორპორატიულ ფინანსებში და საინვესტიციო ბანკად ასახელებს და შესაბამისად აჯილდოებს. IFM-ის ჯილდოები გადაეცემა საერთაშორისო ფინანსების სფეროში მოღვაწე კერძო პირებსა და ორგანიზაციებს, რომელთაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ ხსენებული ინდუსტრიის განვითარებაში. აღნიშნული აღიარება ხსენებული მიღწევების დასტურია და პრინციპში კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს გალტენ დაგარდის წამყვან როლს საქართველოს საინვესტიციო საბანკო სფეროში. მე ულოცავ გალტენ დაგარდის გუნდს, მის პარტნიორებს, მე ულოცავ მენეჯმენტს, თითოეულ თანამშრომელს. მე ამაყივარ ჩვენი პარტნიორობით და შემდგომ წარმატებებს ვისურვებ გალტენ დაგარდს. გიერთები გიორგი კეთილსურვილებში და რა თქმა უნდა დარწმუნებული რომ ეს ყველაფერი რეალურად უახლოეს მომავალში იქცევა, კიდევ რაც შეიძლება მათ პროგრესი ქონდეს და საქმიანი დილის მაყურებელი მისი მოზიარეც გახდება. კიდევ ერთი წარმატება ქართული ბიზნეს სფეროს წარმომადგენლებს, ქართულმა კომპანიამ Car Express-მა მსოფლიოს ყველაზე წარმატებულ და დიდ ორგანიზაციებს შორის დასახელების უფლება მოიპოვა. 60 ქვეყნის კომპანიას შორის შეირჩა სწორედ ეს კომპანია, რომელიც დააფუძნა შოთა ჟვანიამ და
ის ამბობს, რომ ჯილდო BID გრუპმა გადასცა, რომელიც კომპანიების დაჯილდოების ცერემონიალს ყოველ წელს ატარებს და მათ სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით არჩევს. ქარექსპრესი გადაზიდვებს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც ახორციელებს და ამ კომპანიას ქართულ ბაზარზე უკვე 10 წლიანი ოპერირების ისტორია აქვს და სრულად ქართული კომპანია, რაც ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტია, საშუალოდ კი 400-450 ავტომობილი ჩამოჰყავს მას წლიურად. შესაბამისად, პატარა კომპანია, რომელიც შესაძლოა გალტენ-ტაგარტევით ისეთი ცნობილი არ იყოს, ნამდვილად კარგი წარმატების მაგალითია. ყველაფერი წინ გვაქვს, ყველა ოდესღაც დავიწყეთ რაღაცა ისეთი საფეხურიდან, როცა ჩვენი ცნობადობა არ იყო ისეთი ჯეროვანი და დღეს კი ამ წარმატებებს ერთმანეთის მიყოლებით აღწევენ. შეიძლება ნაკლებად ცნობადი ქარექსპრესი, მაგრამ რაც უკვე საკმაოდ ტიტულოვანი გალტენ-ტაგარტი, ჩვენი მილოცვები კიდევ 20 ივნისსაც გამორჩეულ ქართულ ბიზნეს ჯგუფებს. კარგი, მოდი ვნახოთ ახლა რა ვიცი, რამდენად ჩაიწერება ქარექსპრესის ან გალტენ-ტაგარტის სიუდი. იმედი ვიქნებით, რომ კიდევ ბევრი იქნება და ოქროს ასოებით ჩვენს კალენდარში და ისტორიაში, მაგრამ დავესესხები კლავანას, რომ მოდი იმედი ვიქონიოთ, რომ იქნება ესე მოხდეს და თან ხშირადაც. რა მოხდა კიდევ მნიშვნელოვანი 20 ივნისს, რით იყო გამორჩეული ეს დღე მსოფლიოში, საქართველოში, რა იუბილეებთან გვაქვს საქმე, რა არის აღსანიშნავი ნოტა ბენე. ამ დღეს მოდი ვნახოთ ჩვენი კალენდრის კოლაჟი ტრადიციულად მაღალ დონეზე მომზადებული საქმიანი დილის გუნდის მიერ. 1840 წლის 21 ივნისს იმერეთში სოფელ სხვითოში დაიბადა ქართველი მწერალი, პოეტი და საზოგადო მოღვაწე აკაკი წერეთელი. ბავშვობის წლები სოფელ სავანეში გლეხის ოჯახში ძიძასთან გაატარა. 1852 წლიდან ქუთაისის კლასიკურ გიმნაზიაში სწავლობდა, შემდეგ კი პეტერბურგის უნივერსიტეტის აღმოსავლური ენების ფაკულტეტზე, რომელიც 1863 წელს დაამთავრა. ლექსების წერა აკაკი წერეთელმა ჯერ კიდევ ბავშვობის პერიოდში დაიწყო. პოეტის ლიტერატურული დებიუტი შედგა 1858 წელს ჟურნალ ცისკრის ფურცლებზე, როდესაც დაიბეჭდა მის მიერ თარგმნილი ლერმონტოვის რტო პალესტინისა, მაგრამ მის პირველ ორიგინალურ ლიტერატურულ ქმნილებად ითვლება 16 წლის ასაკში 1856 წელს დაწერილი ლექსი კანდელისადმი. 1859 წელს პოეტი უკვე რამდენიმე გამოქვეყნებული ნაწარმოების ავტორი იყო. უდიდესი დამსახურება მიუძღვის ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსებასა და მის საქმიანობაში, ქართული დრამატული საზოგადოების შექმნასა და მუშაობაში, ქართული ჟურნალისტიკის, პუბლიცისტიკის განვითარებაში. პოეტი რედაქტორობდა სატირულ იუმორისტულ ჟურნალს ხუმარა, რომლის ანტიცარისტული და ეროვნული მიმართულების გამო დაპატიმრებულიც კი იყო. აკაკი წერეთელი 75 წლის ასაკში გარდაიცვალა. დაკრძალულია თბილისში საზოგადო მოღვაწეთა მთაწმინდის პანთეონში. 1893 წლის 21 ივნისს ადამიანებს პირველად მიეცათ შესაძლებლობა ეგრეთ წოდებული ეშმაკის ბორბლიდან დაეთვალიერებინათ გარემო. ბრუნავი ატრაქციონი ჩიკაგოში გამართულ მსოფლიო გამოფენაზე წარადგინეს. ჯერ კიდევ 2 წლით ადრე 1891 წელს გამოფენის ორგანიზატორებმა გამოაცხადეს კონკურსი ნაგებობის საუკეთესო პროექტზე, რომელიც ჩიკაგოს ექსპოზიციის სავიზიტო ბარათი უნდა გამხდარიყო. 21 ივნისს ფერისის ბორბალი ფართო პუბლიკისთვის გაიხსნა. ჩიკაგოს მსოფლიო გამოფენის პერიოდში მასზე 1,5 მილიონი დამთვალიერებელი იჯდა. 10 წუთიან წრეზე ისინი 50 ცენტს იხდიდნენ. გამოფენის ორგანიზატორებს მსოფლიოში პირველმა ეშმაკის ბორბალმა 730,000-ზე მეტი დოლარის მოგება მოუტანა. ახლა კი უკვე ბიზნეს სიახლეებით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილა, რა თქმა უნდა, ტეოპირველის მაყურებლებისათვის და ჩვენი რადიო პარტნიორების ჰერეთის და თბილისის მსმენელებისათვის და ისევ საქსტატის მონაცემები. მაისში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წლიურად 9.4%-ით არის გაზრდილი, წინა თვესთან შედარებით კი ინდექსი უცვლელია. საქსტატის ინფორმაციით 2017 წლის მაისში ასევე წინა თვესთან შედარებით ფასები გაიზარდა გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციაზე დაახლოებით 6.1%-ით. ფასების ზრდა დაფიქსირდა ძირითად ლითონებზე და ლითონის მზა ნაწარმოებზე და ელექტრონულ და ოპტიკურ მოწყობილობებზეც. ელექტროენერგია, აირი, ორთქლი და ცხელი წყალი ამ ჯგუფში ფასები შემცირებულია 3%-ით, 12-თვიან პერიოდში კი ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა ფასების ცვლილება მიქონია ისეთ პროდუქტებზე, როგორიც არის გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქცია 9.1%-ით გაზრდილი ფასები. ასევე ლითონებისა და ლითონის მზა ნაწარმზეა გაზრდილი ფასები 30.9%-ით
9%-ით, კვების პროდუქციაზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე 8.9%-ით, ელექტროენერგიაზე, აირზე, ურთქლზე და ცხელ წყალზე 7.8%-ით, რამაც ჯამში 1.9% პუნქტი შეიტანა მთლიანი ინდექსის ცვლილებაში. სამთო-მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქციის შემთხვევაში ფასების ზრდა 22.2%-იანია, ასევე 79.1% პუნქტით აისახა მთლიან ინდექსზე. ბავშვთა სამყაროს საქმე გამოსაძიებლად მთავარ პროკურატურას არის გადაცემული, ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროში გვიდასტურებენ, მას შემდეგ რაც უწყებას კითხვით მივმართეთ. ადასტურებენ თუ არა სამინისტროში ინფორმაციას, რომლის თანახმადაც საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის მიერ დადებული დასკვნა სავაჭრო ცენტრში ხანძრის ხელოვნურ გაჩენაზე მიუთითებდა. საქმის კურსი მთავარ პროკურატურასაც დაუკავშირდა ამ საკითხზე, თუმცა უშედეგოდ მათგან პასუხი არ არის. სააქციო საზოგადოების იურისტის ვაჟა მაისურაძის განცხადებით კი საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის მიერ დადებული დასკვნის თანახმად ხანძარი ნავთობპროდუქტების გამოყენებით ხელოვნურად არის გაჩენილი. ვინ ჩაიდინა ეს ძალიან აინტერესებს სწორედ მათაც. კლინიკების მხარე შედარებით დაბალ ნაგებობაზე იყო და როგორც ჩანს სახურავიდან არის შესული პირი, ვინც ხანძარი გააჩინა, ამბობს მაისურაძე. რაც შეეხება შენობის ტექნიკურ მდგომარეობას, მისივე ინფორმაციით ცენტრი ისეთ მდგომარეობაშია, რომ ის ვერ შენარჩუნდება და მას დემონტაჟი სჭირდება. ხანძრის შემდეგ ბავშვთა სამყაროს აქციონერთა პირველი კრება 29 ივნისისათვის 15 საათზე უნდა გაიმართოს. თბილისის მერიასთან დაკავშირებული თემა, რომელზეც დედაქალაქის მთავრობაში სხვათა შორის აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. საუბარია მანევრირების რეგულირებაზე, შესაბამის კანონპროექტზე, რომელზეც მუშაობა დასრულებულია და მისი განხილვა სავარაუდოდ იმ კანონპროექტთან ერთად მოხდება, რომელიც დედაქალაქში ტაქსების ლიცენზირებას ითვალისწინებს. ტრანსპორტის სამსახურში ამბობენ, რომ მინივენის სატრანსპორტო საშუალებებს მგზავრები გადაჰყავს, თუმცა ისინი არანაირ მოსაკრებელს არ იხდიან. შედეგად მერიაში მიიჩნევენ, რომ მინივენები, რომლებიც მგზავრის გადაყვანაში თანხას იღებენ, უკანონო სამეწარმეო საქმიანობას ეწევიან. ხილის წარმოებას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში, ეს განცხადება კომპანია Pirveli-ს წარმომადგენელმა გააკეთა. ის ამბობს, რომ მთლიანობაში თხილი საქართველოს ბაზრის წილის 4% შეადგენს და 1 ჰექტარი მიწიდან მიღებული თხილის წარმოება ქვეყანაში შესაძლოა გაიზარდოს მინიმუმ 2-დან 2.5 ტონამდე. საქართველოში თხილი 50,000-60,000 ჰექტარ მიწაზეა კულტივირებული და მთლიანი მოსავლის ნახევარზე მეტი წარმოებაშია მიცემული. თითოეული ჰექტარიდან მიღებული მოსავალი საშუალოდ 1-დან 1.5 ტონამდე მერყეობს. ჩვენი შეფასებით 1 ჰექტარი მიწიდან მიღებული თხილის წარმოება საქართველოში შესაძლოა გაიზარდოს მაქსიმუმ 2-დან 2.5 ტონამდე. მთლიანობაში თხილი საქართველოს ბაზრის წილის 4% შეადგენს. ცხადია, თხილის წარმოებას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში, თუმცა ჩვენი მისი წილი ბაზარზე მაქსიმუმ გაორმაგდეს. რადგან მიუხედავად იმისა, რომ ადამიანური და ტექნიკური რესურსი შეიძლება გაიზარდოს და ეს ასეც იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ანუ მიწა არ იძლევა მეტის საშუალებას. რადგან მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მიწის მოცულობა არ არის ისეთი დიდი, როგორიც თუნდაც თურქეთია, რომელიც ისედაც გახლავთ თხილის კულტივაციის და წარმოების მაგნატი. რაც შეეხება კომპანია Pirveli-ს სამომავლო გეგმებს საქართველოში განვითარებასთან დაკავშირებით, ჩვენ გვინდა რომ შევხვდათ მისაბაძი კულტივაციისა და წარმოების მაგალითი. ამჟამად ჩვენ დაახლოებით 4,000 ჰექტარ მიწაზე მოგვყავს თხილი, თუმცა გაჩერებას არ ვაპირებთ. თურქული კომპანია ბაიკნლარი აჭარის რეგიონში ტექსტილის ფაბრიკის გახსნას გეგმავს. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია საქართველოს საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაცია ავრცელებს. მათივე ცნობით, ბაიკნლარის ფაბრიკაში 500-მდე ადგილობრივი დასაქმდება და ასოციაციას თურქეთიდან კომპანიის წარმომადგენელი ეწვია, რომელიც საქართველოში არსებულ საინვესტიციო გარემოს გაეცნო და ინვესტირების იურიდიული საკითხებით დაინტერესდა. ინვესტორი უახლოეს მომავალში აჭარის რეგიონში ტექსტილის ფაბრიკის ხსნასაც გეგმავს, სადაც 500-მდე ადგილობრივი დასაქმდება. ამ დროისთვის კი თურქი ინვესტორი არსებულ პროექტთან დაკავშირებით საორგანიზაციო და ტერიტორიულ საკითხებს აგვარებს, ნათქვამია თავად ასოციაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.
TBC დაზღვევამ დაანონსებული 8 მილიონი ლარის ინვესტიცია უკვე განახორციელა და წლის ბოლომდე განვითარებაში კიდევ 1 მილიონს დახარჯავს. ყოველწლიურად გაიზრდება კაპიტალი 2 მოთხოვნის საკანონმდებლო და ჩვენი შიდა მოთხოვნების შესაბამისად განმარტავს პაატა ღაძაძე. ვცდილობთ აქაც ვიყოთ ლიდერები, ისევე როგორც საბანკო სექტორში ამბობს ის და აღნიშნავს, რომ ძირითადი ფოკუსი საცალო, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესია. იგეგმება ინფრასტრუქტურულ პროექტებში საპროექტო დაზღვევის და კორპორაციული დაზღვევის შეთავაზებაც. ბანკთან დაკავშირებით კიდევ ერთი ამბავი გვაქვს. გააზიარე წარმატება ამ სლოგანით საქართველოს ისტორიაში საკმაოდ მასშტაბური ბიზნეს დაჯილდოება, სწორედ TBC ბანკის და ჯეოსელის ორგანიზებით წელს უკვე მეორედ არის დაგეგმილი დაჯილდოებას, რომლის მთავარი სლოგანიც სწორედ გააზიარე წარმატება მიზანს ბიზნესისათვის ხელშეწყობა წარმოადგენს. წელს განსაკუთრებული აქცენტი ბიზნესის კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე კეთდება, რადგან თანამედროვე სამყაროში წარმატებული ბიზნესი ფინანსურ შედეგებთან ერთად საზოგადოებისთვის სასარგებლო და საინტერესო საქმის კეთებას ნიშნავს განმარტავენ კომპანიაში და აღნიშნავენ, რომ შესაბამისად პროექტები, რომლებიც კომპანიებმა თავიანთ CRRC-ის ფარგლებში განახორციელეს, საინტერესო ფორმით წარმოჩინდება და მიეწოდება საზოგადოებას. მონაწილეობის მიღება შესაძლებელია ასევე ისეთ ნომინაციებში, როგორიც არის წლის ინოვაციური ბიზნესი, წლის ტურისტული ბიზნესი, წლის აგრობიზნესი, წლის ქართული პროდუქტი, რომლის წლის მცირე ბიზნესი, ასევე წლის ბიზნესი და წლის სტარტაპერი. მნიშვნელოვანია CSR-ის მიმართულებაც, მაგრამ წელს ჯეოსელის პატრონაჟით ინოვაციური ბიზნეს ნომინაციასთან ერთად განსაკუთრებული კომუნიკაცია გაკეთება მთელ საქართველოში არსებულ სოციალურ საწარმოებზე. ჟიურის ვინაობა არ გვეცოდინება ფინალურ დღემდე, მაგრამ გამარჯვებულებს სწორედ ჟიური დაასახელებს. შეფასებებისას მთავარი კრიტერიუმებია საზოგადოებისთვის გარკვეული მატერიალური ან არამატერიალური სარგებლის მოტანის პოტენციალი, ინოვაციური პროდუქტების მომსახურების განვითარება, დადებითი გავლენა ბიზნესსა და სოციალურ გარემოზე, ზრდასა და განვითარებაზე ორიენტირებულობა, ინიციატივა, რომელიც აამაღლებს სამეწარმეო სულისკვეთებას, ახალი ტენდენციების დანერგვა საზოგადოებაში, გამონაკლისია ნომინაცია, აქაც რჩეული ამბავია, წლის სტარტაპერი, სადაც გამარჯვებული საყოველთაო ხმის მიცემის პრინციპით გამოვლინდება. მოდი ვახტანგ ბუცხრიკიძის კომენტარს მოვუსმენთ. ნომინაცია დავამატეთ ერთი, ეს სტარტაპერი, ანუ ამას რა მნიშვნელობა აქვს? ერთი, რომ სტარტაპები მნიშვნელოვანია, ვანახოთ ის შემთხვევები, როდესაც ადამიანები წარმატებულებით იწყებენ ბიზნესს და მე წარმატებულად განვითარებენ და ამის გაზიარება მოხდეს, რომ სხვებსაც გაუცდეთ ჯანმრთელი ამბიცია, რომ შეიძლება ბიზნესის დაწყება. ბევრი რაღაცა კომუნიკაციური დავამატეთ, ესე რომ ვთქვათ, ამიტომ გონია, რომ წელს ჩართულობა უნდა იყოს მეტი. განსაკუთრებულ აქცენტს გავაკეთებთ რეგიონებზე, გვინდა რომ რეგიონიდან იყოს ბევრი მონაწილე და რა ვიცი, ნახოთ რა გამოვა, ვებსაიტიც კი განვაახლეთ. ამიტომ Business Awards.g ყველა მსურველს შეუძლია შევიდეს. კარგი გამოვა, ბატონო ნიკა ქურდიანს მიმართავ, დარწმუნებული ბრძანდებოდით, იმაზე კარგი გამოვა, ვიდრე წარმოგიდგენიათ, ამისი ყველანაირი წინაპირობა იმ არაჩვეულებრივ იდეის ფონზე, რომელსაც თქვენ ავითარებთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ სტარტაპერი ისევე როგორც მთელი ღონისძიება იქნება ეს CSR-ის მიმართულებით თუ სხვა ნომინაციები TBC ბანკისა და ჯეოსელის თანაორგანიზატორობით წარმატებულად ჩაივლის. ჩვენ რა თქმა უნდა ამ ყველაფერში მონაწილეობთ, როგორც მათი პარტნიორები და გქონდეთ ჩვენი როგორ თქვა, სრულფასოვანი პარტნიორობის იმედი. ველოდებით ნომინანტებს და ველოდებით იმ სიას, ვინც პრეტენზიას გამოთქვამს, რომ ყველა იმ კრიტერიუმს დააკმაყოფილებს, რომელიც უკვე გაგაცანეთ, ამისთვის კი თქვენ შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ ვებგვერდზე, რომელიც სწორედ ამ ღონისძიებას უკავშირდება. საქმიანი დილა კი განაგრძობს ბიზნეს სიახლეების თქვენთვის წარმოდგენას, ამჯერად უკვე საქართველოს ფარგლებს უნდა გავხსნათ. ევროკავშირმა ყირიმის წინააღმდეგ სავაჭრო სანქციები კვლავ გააგრძელა, რომელიც ძალაში რუსეთის მიერ 2014 წელს უკრაინის ნახევარკუნძულის ანექსიის შემდეგ შევიდა. სანქციები 2018 წლის 23 ივნისამდეა. დიპლომატები კი მოლოდინის რეჟიმში არიან და იმედოვნებენ, რომ ანალოგიური გადაწყვეტილება იქნება მიღებული რუსეთთან მიმართებითაც. რუსეთთან დაკავშირებულ სანქციებს ვადა ივლისის ბოლოს გასცდის, შეზღუდვა ყირიმში წარმოებული პროდუქტის იმპორტს, ევროკავშირიდან ექსპორტს ეხება. სღუდავს ინვესტიციებს ნახევარკუნძულზე და ტურისტულ მომსახურებაზე. წყაროები ბრიუსელში ასევე იუწყებიან, რომ რუსეთისათვის დაწესებული შეზღუდვები კიდევ ნახევარი წლით გაგრძელდება. ლიდერების სამიტის შემდეგ, რომელიც 22-23 ივნისს უნდა გაიმართოს, ამ ყველაფერზე უკვე დაზუსტებული ინფორმაციაც გვექნება.
2018 წლის ბოლომდე სტამბოლისა და ანკარის ტაქსო პარკები მთლიანად ელექტრომობილებით აღიჭურება. TRT ჰაბერის ინფორმაციით, გასულ კვირაში სტამბოლში ფუნქციონირება დაიწყო ტაქსმა ელექტრომობილებმა. ამ დროისათვის სტამბოლის მასშტაბით მგზავრების გადაადგილებაზე ასეთი 60 ტაქსი ზრუნავს. პერსპექტივაში კი მათი რაოდენობა 2000-მდე უნდა გაიზარდოს. უახლოეს თვეებში ტაქსი ელექტრომობილები დაიწყებენ ასევე მუშაობას ანკარაშიც. სტამბოლში ტაქსის კომპანია შესაბამისი ლიცენზიის მოსაპოვებლად საკმაოდ დიდი გადასახადის გადახდა უწევს. მსგავსი ლიცენზიის მოსაპოვებლად კომპანია 1750 მილიონი ლირა, ანუ დაახლოებით 497,000 დოლარი უნდა გადაიხადოს. ინგლისის ერთ-ერთი უდიდესი ბანკი კი ბერსლეის 4 ყოფილ ხელმძღვანელს ბრიტანეთის მასშტაბური თაღრთობის წინააღმდეგ ბრძოლის დეპარტამენტმა ბრალი დასდო ყატართან 2008 წლის ფინანსური კრიზისის დროს თაღლითურ გარიგებაში. საუბარია 2008 წელს დადებულ კომერციულ გარიგებაზე, რომლის ფარგლებშიც ბრიტანული ბანკის თანამშრომლებმა ყატარის ინვესტორებისათვის 3 მილიარდი დოლარი გამოყვეს. ბანკი ჯერჯერობით მომხდარზე ვრცელ კომენტარს არ აკეთებს და აცხადებს, რომ დაელოდება მოვლენების განვითარებას. ეჭვმიტანილებს შორის ბანკის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი და საინვესტიციო დეპარტამენტის წარმომადგენელი არიან. ორივე მათგანს ყატართან გარიგების გარდა 2008 წლის ოქტომბერში სხვა ფინანსურ გარიგებებშიც სდებენ ბრალს. კომპანია Tesla შანხაიში ქარხნის აშენებას გეგმავს. Bloomberg-ის ცნობით მოლაპარაკებები ქალაქის მთავრობასთან ფინალურ სტადიაშია. ქარხნის აშენება ლინგანის განვითარების ზონაში განიხილება. სააგენტო წყაროზე დაყრდნობით კი აღნიშნავს, რომ შეთანხმება შესაძლოა უკვე ამ კვირაში გაფორმდეს. დეტალების დამუშავება ამ დროისათვის მიმდინარეობს. წესების თანახმად Tesla-ს ადგილობრივი პარტნიორის მოძიება მოუწევს, თუმცა ჯერ უცნობია, რომელ კომპანიაზე შეაჩერა მან არჩევანი. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩინეთში ქარხნის აშენებით Tesla 25%-იანი გადასახადისაგან გათავისუფლდება, რის გამოც მისი ავტომობილები Model S და Model X უფრო ძვირი ღირს ჩინეთში, ვიდრე მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ დროისთვის Tesla-ს მხოლოდ ერთი ქარხანა აქვს კალიფორნიაში, რომელიც Toyota-სგან 2010 წელს $42 მილიონ იყიდა. Tesla-ს გეგმებით ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ უნდა გადავხედოთ დღევანდელი დღის წესრიგსაც. 10 საათზე კი ბილტმორ თბილისში გაიმართება საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საქველმწყობო დაწესებულების ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშების და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურის ოფიციალური საჯარო გახსნა. ღონისძიებაზე საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების, დიპლომატიური მისიების და პროფესიული ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან მიწვეულები. 11 საათზე კი სოფლის მეურნეობის მინისტრი კონფერენციას გეგმავს თემასთან დაკავშირებით ევროკავშირის მიერ საქართველოსთან ევროპის ბაზარზე შავი ზღვის თევზის და თევზის პროდუქტების იმპორტის დაშვება. ალბათ გახსოვთ, რომ გუშინდლიდან კიდევ 3 ახალი პროდუქტია ევროკავშირის ბაზარზე დაშვებული საქართველოსთან. ასევე 12 საათზე საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის შტაბ-ბინაში გაიმართება საერთაშორისო ოლიმპიური დღისადმი მიძღვნილი პრესკონფერენცია, რომელშიც სეოკის ხელმძღვანელებთან ერთად მონაწილეობას რიოს ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი და ბრინჯაოს პრიზიორი მიიღებენ. 15 საათზე კი კომპანია ჯეოსელი აბიტურიენტებს აძლევს შესაძლებლობას, რომ მონაწილეობა მიიღონ ზოგადი უნარების საცდელ ტესტირებაში და გაიარონ გამოცდა-გამოცდამდე. ტესტირება შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში ჩატარდება და მასში მონაწილეობა უფასოა. ეს ნამდვილად კარგი შესაძლებლობა იქნება აბიტურიენტებისათვის, იმიტომ რომ რეალურად შეიგრძნონ ის გარემო და შესაძლებლობები, რომელიც მათ სულ რამდენიმე კვირაში გამოსაცდელ დროს და ვადას უნდა დაუმტყრიონ და შესაბამისად უკვე ახალ ეტაპზე აბიტურიენტობიდან სტუდენტობისაკენ გადავიდნენ. აი ასეთი ამბები გვაქვს დღეს და არა მხოლოდ საინტერესო თემებს ამზადებს საქმის კურსი და ამისთვის უნდა იყოთ Pirvelis მაყურებელი ზუსტად 15 საათზე და 22 საათზე და 30 წუთზე. როგორი ამბები მოგვიწევდა გიორგი უკვე საავტო მიმოხილვასთან დაკავშირებით, ამას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ.
ეროვნულმა ბანკმა სავალუტო ინტერვენციები გააქტიურა გუშინ წინდელი 10 მილიონის შემდეგ გუშინ სებმა კიდევ 20 მილიონი დოლარი შეისყიდა და ამ ყველაფრის შემდეგ და მიუხედავად საშუალო შეწონილმა გაცვლილმა კურსმა 2 ლარი და 40 თეთრი შეადგინა გაიაფთა ევროც გუშინ 1 ევროს ფასი 2 ლარი და 70 თეთრი იყო დღეს მისმა ღირებულებამ 2 ლარი და 78 თეთრი შეადგინა ლარმა გუშინდელი ვაჭრობის შემდეგ პოზიციები ყველა ვალუტასთან გაიმყარა გარდა ბრაზილიური რეალისა და სომხური დრამისა გადავიტანთ ამ ამბავსაც როგორმე ბრიტანულ ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 4 თეთრია საჭირო ლირას ფასი კვლავ 68 თეთრია რაც შეეხება კიდევ ერთ ამბავს ნავთობის ფასები 7 თვის მინიმუმს მიუახლოვდა ხალბატონებო და ბატონებო ნავთობის ფასის დაცემა კვლავ განაგრძობს და ინვესტორების ყურადღების ცენტრში მსოფლიოს რეზერვების ზრდის ნიშნები რჩება, რომელიც პრინციპში ძირს უთხრის ოპეკისა და მწარმოებლების ფასების მხარდაჭერის მცდელობას. უკანასკნელი ვაჭრობის შედეგებით ბარელზე ბრენტზეა საუბარი დაფიქსირდა 47.3 დოლარი, ხოლო WTI-ის მიმართულებით, ანუ აქ უფრო საუბარია crude oil-ზე, ფასი 45 დოლარსაც ჩამოსვდა და საუბარია 44.5 დოლარზე. მიმდინარე წლის მაისის ბოლოსთვის ორივე ბრენდის შეთავაზება დაახლოებით 15%-ით არის შემცირებული. შეთანხმების მიხედვით, რომელიც ნავთობის ფასის ზრდას და ბაზრის სტაბილიზაციას ისახავს მიზნად, ღიური წარმოება 2018 წლის მარტამდე 1.8 მილიონი ბარელამდე უნდა შემცირებულიყო. ჩვენ კიდევ ერთი პროგნოზი გვაქვს წინ. დარწმუნებული ვარ ეს გაცილებით პოზიტიური იქნება და ამაში გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები დაგვეხმარება ცხადია სეუდეველოპენთან ერთად. დღეს მარნეულსა და რუსთავში ყველაზე მეტად თბილა, თუმცა ყველა იმ ქალაქში, რომელზეც ინფორმაციას მოგაწვით, გეტყვით, რომ დღის განმავლობაში ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი და რა ხდება საქართველოში გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით. კვლავ განპირობებული იქნება ამინდი შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, უმეტეს რაიონში კი ხანმოკლე წვიმა, ზოგან ძლიერადაც და თან ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვა და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს კიდევ უფრო გაძლიერდება. სოხუმში 21 გრადუსია მოსალოდნელი, ბათუმში იწვიმებს და 22 გრადუსი იქნება, ქობულეთში 22 გრადუსი დაფიქსირდება ასევე და ქუთაისში იქნება 24 გრადუსი. ზუგდიდშიც 24 გრადუსია მოსალოდნელი, ისევ როგორც ოზურგეთში. ონში 22 გრადუსი იქნება, გორში 26 გრადუსი, ცხინვალში კი 25 გრადუსია ნავარაუდები. მარნეულსა და რუსთავში როგორც გითხარით, საქართველოს მასშტაბით დღეს ყველაზე მაღალი ტემპერატურა 28 გრადუსია მოსალოდნელი და ორივე შემთხვევაში მაინც ხანმოკლე წვიმიანობაა ნავარაუდები. ახალციხეში 25 გრადუსი იქნება, ბორჯომში კი 25 გრადუსთან ერთად ასევე ველოდებით წვიმას და ელჭექს. ბაკურიანში წიწვიმებს და 21 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში კი 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი. სტეფანწმიდაში მხოლოდ 18 გრადუსი არის ყველაზე მეტი დღის განმავლობაში სავარაუდოდ ჰაერის ტემპერატურა. თელავში კი 27 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს, აქაც დრო გამოშვებით ღრუბლიანობის პროგნოზი გვაქვს ხანმოკლე წვიმით და ელჭექით, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც ელჭექისას. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 27 გრადუსს მიაღწევს. მოკლედ ვიდრე ანა ჩვენი უკიდევგანო სტუდიიდან ინაცვლებს და დაგვიბრუნდება აქ წამყვანების ძირითად ლოკაციაზე კიდე ერთი ამბავი და მე უკვე ნამდვილად გავედით რეკლამაზე. ჰონკონგელმა უმდიდრესმა ბიზნესმენმა გადაწყვიტა გადადგომა CK Hutchinson Holdings-ის თავმჯდომარე ლიკაშინმა, რომელიც Forbes Global 2017-ის 19 ადგილს იკავებს, 2018 წელს თანამდებობიდან გადადგომასთან დაკავშირებით თავისი გადაწყვეტილების შესახებ პარტნიორებს განუცხადა, აღნიშნულ ინფორმაციას Wall Street Journal-ი ავრცელებს. Forbes-ის მიხედვით 88 წლის ლიკაშინის ქონება 33.1 მილიარდ დოლარს შეადგენს. გამოცემის ცნობით, მილიარდერის მემკვიდრე შესაძლოა მისი ვაჟი ვიქტორ ლი გახდეს, რომელიც ამჟამად CK Hutchinson-ის
ამ ჰოლდინგის უпростоრად თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობას იკავებს. აღსანიშნავია, რომ ლიკაშინი, რომელიც აზიის ყველაზე მდიდარ ადამიანად ითვლება, სიდუხჭირის გამო 14 წლის ასაკში თავის სწავლას დაანება. მოკლედ, სწავლას თავი არ დაანებოთ, რადგან ეს ცხოვრება არანებიურებს ყველას. ბედისნებიერები ხშირად საინტერესო ლეგენდა და მითები არიან. გვერწმუნეთ ამ მითებს ხშირად ვეცნობით და ვიცით. ამიტომ გვისმინეთ ყოველდღე, ერთად გავაგრძელოთ სწავლა და ვიზრუნოთ ჩვენ თავზე. ამ ცხოვრებამ ნაღდათ არ უნდა გვაჯობოს და აქეთ კი ნამდვილად უნდა დავჯაბროთ. აი რეკლამა კი სუმჯობნის და გვჯაბნის კიდევაც, ამიტომ მოდი ვიზრუნოთ შემოსავლებს. მალე დავიბრუნდეთ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და თან ძალიან საინტერესო თემით პრინციპში დაგიანონსეთ კიდეც. 25 ივნისს დედაქალაქში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალია დაგეგმილი, რომლის მიზანიც არის დამსაქმებელების და ახალგაზრდების დაკავშირება, სამუშაოს მაძიებლების, დასაქმებისა და სტაჟირების ხელშეწყობა. სპეციალურად Job Fest-ისათვის კი სოციალური მომსახურების სააგენტოს ვებგვერდზე work.net.go-ზე ახალი სოფტით შეიქმნა. ამ ფესტივალში მონაწილეობის მისაღებად ახალგაზრდები უნდა დარეგისტრირდნენ Job Fest-ზე. რეგისტრაციის წარმატებით გავლის შემდეგ უკვე სამუშაოს მაძიებლები მიიღებენ ფესტივალზე დასწრების შესაძლებლობას და Job Fest-ის ბარათს შესაბამისად. რა შესაძლებლობებს ხსნის ფესტივალი დაინტერესებული მაყურებლისათვის დეტალურ ინფორმაციას ახლა სტუმრები მოგვაწვდიან. ელზა ჯგერენაიას, საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ამავე დასახელების დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროს, მარიკა ზაქარაიშვილის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის პარტნიორობის განვითარების სამმართველოს უფროს და ირაკლი გვილავას თბილისის მერის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის უფროს მასპინძელ საქმეებში რეგალიებით ნამდვილად. წარმატებული დღე, დილა, ყველას თქვენ. ანა, ისმენთ. WorkNet-ი არ არის ერთჯერადი, ის მუდმივად მუშაობს პრინციპში და ნებისმიერ ადამიანს შესაძლებლობა აქვს მუდმივი ინტერაქციით მიიღოს დამატებით, თქვათ, ვაკანსიებზე ინფორმაცია და დასაქმებას. ახალგაზრდების ნაწილი ცალკე რატომ გამოყავი საერთოდ და რა იგეგმება შესაბამისად მიმდინარე დღეებში. მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ახალგაზრდების კომპონენტი გაცილებით ეს ყველაზე ერთ-ერთი მოწყვლადი კომპონენტია ეკონომიკურად აქტიურ მოსახლეობაში და ყველაზე მაღალია მათი მუშავრობის მაჩვენებელი. შესაბამისად სახელმწიფოს როლიც იმაშია საშუალო ეს სერვისები შესთავაზოს, როგორიც არის ფორუმები, ეს დასაქმების ფორუმების სახით, ვაკანსიების კვირეული, რომელიც ჩვენ უკვე დავნერგეთ უკვე 2 წელია. და ერთ-ერთი ეს აქტივობა, რომელიც დავიწყეთ და რომლის ამ იდეის განხორციელებაში ძალიან დიდი წვლილი ჩვენ სამინისტროს მიუძღვის, ვინაიდან ჩვენ ვასრულებთ ძირითადი ორგანიზატორები ჩვენ ვართ და გვერდში გვიდგანან, მხარს გვიჭერენ ადგილობრივი ხელისუფლება, მერის სახით, ჩვენი პარტნიორი სამინისტროები, განათლების, ახალგაზრდობის სამინისტრო, ასევე კერძო სექტორი და ძალიან უნიკალური, ერთ-ერთი ძალიან შესანიშნავი მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა ვებრძოლოთ მუშავრობას ცენტრალურ, ადგილობრივ და კერძო სექტორთან ერთად, ხელისუფლებასთან ერთად. მარიკასთან და ირაკლისთან გადავინაცვლოთ ფაქტობრივად. კერძო სექტორიდან ჩართულობა მაინტერესებს მინაობიდან გამომდინარე და თქვენი სეული შეფასება ეს ჩართულობა PR-ის დონეზე აქვს პატივცემულებს თუ ჩაერთნენ აქტიურად ისე რომ რეალური დაინტერესება. რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სექტორის წარმომადგენელი HR hub-ი, რომელიც ორგანიზებაშიც ძალიან დიდ მონაწილეობას ღებულობდა. შესაბამისად, ისინი არიან, ასე ვთქვათ, რომელიც ახდენს ვაკანსიების მთლიანად რეესტრს და ჩვენ ამ დღევანდელი მოცემულობით გვყავს 70 რა თქმა უნდა, კი, ჩვენ ვახდენთ ამ დღევანდელი მოცემულობით გვაქვს 70-ზე მეტი კომპანია, მათ შორის როგორც მსხვილი ისე საშუალო ბიზნესი, მათი ჩართულობა საკმაოდ მაღალია და დაფარულია ეკონომიკის თითქმის ყველა სექტორი, როგორც სერვისი, ტურიზმი, ანუ ინდუსტრიის, ასევე ნავთობკორპორაციის სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლები არიან ჩართულები, არის სხვადასხვა პოზიციები და შესაბამისად ჩვენ ახალგაზრდებს ვთავაზობთ მათთვის შესაფერისი კვალიფიკაციის გათვალისწინებით აი ამ რეალურ ღია პოზიციებს ამ ვაკანსიებს და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ისინი მოვლენ და საერთოდ პერიოდი მოდის და მოდით ამ ტექნიკურ საკითხს დაგისვამთ სანამ უკვე გავაგრძელებთ
საუბარს სტუდენტებისათვის, მათ შორის, რომლებიც ეხლა ჩააბარებენ გამოცდებს და უკვე უჩნდებათ რეალური დრო, რომ სრული დატვირთვითაც იმუშაონ, სანამ სწავლა განახლდება. რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ სარეგისტრაციო უფლება მიიღონ ვებგვერდზე და რეალურად დაახლოებით რა საჭირო ბაზაა აუცილებელი, ან განათლების რა დონე არის აუცილებელი, რომ დასაქმების ამ ფესტივალში ჰქონდეთ მათ პერსპექტივა. პირველში, როგორც თქვენ დაანონსეთ, ეს არის ჯობფესტზე აუცილებლად დარეგისტრირება, რომლის სოფტიც არის შექმნილი ჩვენს WordNet-ის ბაზაზე და შესაბამისად ისინი მიიღებენ საშს, შესაბამის საშს, რომლითაც წარმოდგებიან 25 ივნის კვირას, პირველი საათიდან ეს არის 5 საათამდე გაგრძელდება ეს აქტივობა. შეზღუდვა არის 18 წლიდან 29 წლის ჩათვლით ახალგაზრდები იქნებიან ჩართულები და ვაკანსიები, როგორც აღნიშნე, არის შესაფერისი, არის სხვადასხვა პოზიციებზე და ეს კვალიფიკაცია, სადაც მათთვის შესაფერისი არის ეს ვაკანსიები, მათ შეუძლიათ წინასწარ გაეცნონ ამ ვაკანსიებს და უკვე წინასწარ ამ პოტენციურ დამსაქმებლებს უკვე მომზადებულები შეხვდნენ, გაესაუბნონ, რომლებიც იქნებიან წარმოდგენილი ჩვენს ამ ღონისძიებაზე და ისინი შესთავაზებენ, რა თქმა უნდა, იმ კონკრეტულ პოზიციაზე, კონკრეტულ კვალიფიკაციას და ეს არის რეალური. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის გამართლება ან რამე მიზეზი, რომ ითხოვდნენ დიპლომს და რამდენიმე წლიან გამოცდილებას, ამ შემთხვევაში არის საჭირო და ან ყველა შემთხვევაში არის საჭირო და რეალურად არსებობს შესაძლებლობა, როგორც მივხვდი. რა თქმა უნდა, აქ არის საუბარი როგორც პროფესიული განათლების სპეციალობაზე, ასევე ანუ სახელობაო განათლებაზე, პროფესიებზე მოთხოვნა, ასევე არის დიპლომის კვალიფიკაციით შესაბამის პოზიციებზე ვახსენებ დიპლომი და უკვე გადავიდეთ მაშინ განათლების სამინისტროზე, მით უმეტეს მარიკა ზაქარიაშვილი ჩვენთან ერთად არის პროფესიული განათლების ძალიან არ ვიტყვი, იმიტომ რომ მიჩვენია რომ შევამცირო. არ თვითონ არ მიჩევს. განათლების განვითარების დეპარტამენტის პარტნიორობის განვითარების სამმართველოს უფროსი გრანდა ვითარდებით პროფესიული განათლების მიმართულებით. მარიკა, თქვენ როგორ ფიქრობთ, პრიორიტეტი რო არის ჩანს, სურვილი რო არის ისიც ცოტა wordings დავხვეწავდი განცხადებებისას, მაგრამ ამაზე სხვა დროს ვილაპარაკოთ, სხვა იმის თანდასწრებით, აი კი სალაპარაკო არ არის, მაგრამ პროფესიული განათლება გვინდა ყოველას რომ გახდეს უფრო იმზიდველი. აქაც სავალდებულობას ვერ ჩავთავთ. თქვენი ჩართულობა და შეხედულებაც ამ თემაზე. ძალიან. ან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და დიდი მადლობა. ჩვენ ყოველთვის ვთქვათ ხოლმე რომ პროფესიული განათლების სისტემაზე ბევრი ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ზუსტად ეგ არის მთავარი კომპონენტი, რომ გაიზარდოს ინფორმაცია აღნიშნულ სეგმენტთან დაკავშირებით. კონკრეტულად ჯობფესტში ჩვენი როლი, ასე ვთქვათ, არის მოკრძალებული. ჩვენ დავეხმარეთ ჩვენს კოლეგებს ადგილობრივ თვითმმართველობას, ანუ ჯანდაცვას, რომ ინფორმაცია გაგვევრცელებინა ახალგაზრდებში, იმიტომ რომ ჩვენ ყავს დიდი ელექტორატი ხო პროფესიული განათლების სტუდენტები, ასევე უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლები, ანუ ეს ქსელი გამოვიყენეთ, რომ დაგვიანონსებინა, მოვიდნენ და ჩაერთონ ამ პროცესში. რაც ეხება პროფესიული განათლების სისტემის წინსვლას, იცით, როგორ ჩვენ ძირითადად ალბათ უნდა ვილაპარაკოთ მაჩვენებლებით, ხო თუ რაღაცა შედეგზე ვილაპარაკობთ და ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი შედეგია დასაქმება, როცა ჩვენი კურსდამთავრებული საქმდება. და ამ წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლოს 3 წელიწადია ფიქსირდება, შეიძლება პატარ-პატარა, მაგრამ ზრდა დასაქმების მაჩვენებელთა მიმართებაში. მაგალითად, 2015 წლის კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი იყო 46% და უკვე აი ეს ახალი მაჩვენებლებით კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი 58%-მდე გაიზარდა. 16-ში, ასე ვთქვათ, ვინც დაამთავრა პროფესიული სასწავლებელი, მათი დასაქმების მაჩვენებელი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ინვესტიციას ვდებთ და აქ თქვენ მზადეთ კერძო სექტორზე. აქაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს კერძო სექტორის ჩართულობას და იცით, რომ ჩვენ უკვე 2 წელიწადია გაეროს განვითარების ფონდთან და GIZ-თან ერთად ვაკეთებთ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების პროცესს. ანუ რას ნიშნავს, რომ 50% სწავლის შედეგებისა კომპანიაში მიიღწევა, იცით ეს მიდგომა დუალური სამუშაოზე დაფუძნებული განათლება. ანუ რატო ხდება ეს? ეს ხდება იმისათვის, რომ სწავლის პროცესშივე ხელი ჰქონდეს პულს სტუდენტს და გარდა ამისა დამსაქმებელს ჰქონდეს შესაძლებლობა რომ დააკვირდეს. რა თქმა უნდა, ახლა ანიშნავს, რომ ყველა სტუდენტი, ვინც აღნიშნულ პროცესშია ჩართული 100% დასაქმებულია, გააჩნია ეს მის მონდომებაზეა დამოკიდებული, რასაკვირველია და მეორე კომპონენტი, რომელიც ახლა შემოგვაქვს ძალიან აქტიურად, ეს არის პროფესიული განათლების ბრენდინგი. იმიტომ რომ არის რაღაცა პროფესიები, რომლებიც შრომის ბაზარზე ძალიან მოთხოვნადია, მაგრამ არ ირჩევენ ამ პროფესიებს თვითონ, ასე ვთქვათ, ახალგაზრდები. აი მაგალითად, როგორც არის საამშენებლო. ხო, ამით რა არის, ყველას ურჩევნია საოფისე
საქმიანობა, რომელიც შეიძლება ძნელი დასასრულებელი. თვითონ პროფესიული განათლება არის დისკრედიტირებული. ამაზე გვაქვს საზრუნავი. პროფესიონალები აქვს ტვინში ჩარჩენილი ხალხი. ახმული არის. აქვს, რა თქმა უნდა, ანუ აქვს ეს ახმული როგორც რაღაცა ნაკლებად პრიორიტეტული და სკოლაში გონიათ რომ გააგზავნიან, აი ჩვენ ბავშვობაში რომ ჩვენ ბავშვობაში შენ მაშინ სად იყავ? სამტრედი სკოლა კიდე სხვა ფენომენია, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორი რაღაცაა, რომ ერთ-ერთმა უცხოელმა გითხრა, რა გჭირთ ამ ქართველებს საკუთარი ხელით გაკეთებული საქმის რატო გწვენიათ? ანუ აქ ამაზე ალაპარაკი, რაც მთელ მსოფლიოში მოწონებულია, იმიტომ რომ ხელით არის გაკეთებული, ჩვენთან ჯერჯერობით ამაზე ვსაუბრობთ. არაფერი საშიში არ არის, ანუ ბევრი უფრო საშიში საკითხები გადაგვიგორებია. არა, და ამიტომ job fest-შიც ეს იდეაა ჩადებული. ჩვენ ამ ინფორმაციას ვავრცელებთ, რომ თუ გინდა დასაქმე, უნარი უნდა გქონდეს და ამის შესახებ ინფორმაციას ვავრცელებთ ჩვენ. უკვე გაქვთ ფიდბექი მიღებული მასე დაკავშირებით, აი დაახლოებით რის მიმართ არსებობს ინტერესი, რომ თქვენ თუ ამ ინფორმაციას გავრცელებთ და დაწესებულად გავრცელებთ, იყო რაღაცა ალბათ უკუგება ამ ყველაფერს. ესე იგი, ზუსტად ორი მიმართულებით იყოფა აქ ამბავი. ერთია ბაზარს რა ჭირდება, ან როგორც უკვე გითხარით და ბაზარს ჭირდება. საამშენებლო მიმართულება, სჭირდება, თქვა, დაზღვევის აგენტები და ასე შემდეგ და მოთხოვნა რაზეც არის ამ წლების განმავლობაში არის კულინარია, რომელიც ასევე დასაქმებადია საკმაოდ და ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ბუღალტერიაზე, რომელსაც არ აქვს, აი რო შეხედავთ დასაქმების მაჩვენებელს, ბუღალტრები ამდენი ამსეთი უხვი რაოდენობით არ სჭირდება ბაზარს. ამიტომ ჩვენ ახლა მიმართული ვართ ამოვწიოთ ეს ასე თქვა დეფიციტური ბაზრისთვის და ეკონომიკის სამინისტრო გვეხმარება და ყველა ვინც ამაშია ჩართული და იმ პროგრამებს, რომელსაც სექტემბერში გამოვაცხადებთ და ეხლა ვაანონსებთ, არის ბაზრისთვის ძალიან სასურველი. სამაგიეროდ საფინანსო სექტორს მარიკა ბოდიში 1000 გუში განაახლა საქსტატმა ინფორმაციები. ის კვლავ რჩება ნომერ პირველ არა ანაზღაურებად სამუშაოდ. ანუ 1900 ლარი საქსტატის კი ადასტურებს რომ არის საშუალო ხელფასი. ხაბტონზე არეალი გეოგრაფია არა იმიტომ რომ ახლა პირდაპირაც გეტყვით ირაკლიზე მინდა გადავიდე ანუ თბილისია მაინც ალბათ სამწუხაროდ დასაქმების ძირითადი გეოგრაფია ხო? ძირითადი არეალი არის თბილისი, თუმცა ჩვენ ველოდებით ახალგაზრდებს ასევე რეგიონებიდან. ამიტომაც დავნიშნეთ და ჩაინიშნა პირველ საათზე, როდესაც ელოდებათ, როგორც მარიკამ ახსენა, პროფესიული განათლების პოპულარიზაციის მიზნით იქნება გარკვეული წარმატების კუთხეც, სადაც ისინი გაეცნობიან რამდენად მნიშვნელოვანია, გაეცნობიან ასევე ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს, ბაზრის ტენდენციებს, ყველაზე მეტად ასევე მათ ექნება შესაძლებლობა რომ პატარა ბლიც ტრეინინგების სახით მიიღონ პატარა ესეთი უნარების შესახებ, რაც მათ დაეხმარებათ უფრო პროდუქტიულ დასაქმებაში, სხვადასხვა სპიკერებთან მოუწევთ მათ გასაუბრება და არის ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობები სიურპრიზების სახით, რომელიც ჩადებულია და ჩვენი იმედი გვაქვს, რომ ეს წარმატებულ შედეგს გამოიღებს და იქნება მაღალი დასაქმების მაჩვენებელი. და ირაკლი გვილოვასთან ვინაცვლებთ, რომელიც გახლავთ თბილისის მერიის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის უფროსი დილა მშვიდობის. ირაკლი თქვენი ჩართულობის შესახებ მე ერთის მხრივ ცხადია გახარებული ვარ ძალიან, მაგრამ ახალი არ არის, ნამდვილად არ აღმოვაჩენ ვახტანგ გორგასლის ძეგლს, რომ თბილისი არის დასაქმების ძირითადი, ასე ვთქვათ, გეოგრაფია და არეალი. ეს გაუზიარეს სწორედ ახლა ელზას და უთხარი რომ რეგიონებზეც მინდა რომ აქცენტირება იყოს. თქვენი ჩართულობა მითხარით, რა სტატისტიკას ფლობთ ამ ეტაპზე და რატომ აქტიურობთ მუდმივად? ეს კოოპერაციაა და პარტნიორობა უბრალოდ კოლეგა უწყებებს შორის თუ თქვენი ინტერესი ასე ვთქვათ მიუჩვეულ არის რომ ჩართულობა ბოლომდე იყოს. რა თქმა უნდა, მოგესალმებით. პრინციპში ამ ყველაფერს წინ უძღოდა ის, რომ თბილისის მერია აქტიურად თანამშრომლობს მუდმივად სტუდენტობასთან, ახალგაზრდობასთან და აქვს სხვადასხვა ისეთი პროგრამები, რომელიც ამ პროფესიულ განვითარებას ხელს უწყობს. ჩვენი მხრიდან ამ ყველაფერს წინ უძღოდა ის, რომ მარტის თვიდან ჩვენ გავტესტეთ ორი პროფესიული განვითარების პროგრამა. ერთი იყო საამშენებლო სფერო, მეორე იყო ტურიზმი და სარესტორნო საქმიანობა. მომლოდინე რეჟიმში ჯერ კიდევ ბევრი იმყოფება, ძალიან ბევრს სურს რომ მიიღოს ამ პროგრამაში მონაწილეობა. და შესაბამისად ამ ყველაფერმა აჩვენა ის, რომ ძალიან დიდი სურვილი აქვს სტუდენტებს ჩაერთონ ესეთი ტიპის პროგრამებში და ახალგაზრდებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ პროგრამას ძალიან დიდი გამოხმაურება ექნება და მაქსიმალურად შევუწყობთ ხელს, რომ თბილისის მხრიდან ბევრი სტუდენტი იყოს ჩართული. რაიმე ბიზნეს ენაზე ვიტყვით, დარწმუნებული თქვენთვისაც არ იქნება ეს თემა უცხო. რაიმე პორტფოლიო, რაიმე ისტორია
თბილისის მერიას დაუგროვდა ამ თემასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ქალბატონელზე ბევრი თემის გამო არის ჩვენი გადაცემების ძალიან ხშირი სტუმარი და ძალიან ვაფასებთ მის ზოგადად ესეთ აქტიურობას, მაგრამ მე მაინტერესებს кейსები, ანუ ეს იქნება ფაქტიურად უკვე ჩვენი შემაჯამებელი ნაწილი და ახლობლივ თვითნახევარში უკვე უნდა დავამთავროთ. ჩვენ პროფესიულ სასწავლებელთან ერთად გავაკეთეთ ორი პროგრამა, რომელიც წეგან მახსენე, აქ ჩართულია სხვადასხვა კერძო კომპანიები და ფაქტიურად ყველა ის ადამიანებიც გადამზადდება 90% საქმდება შესაბამისად აჩვენა ამ ყველაფერმა ის სურათი, რომ დიდი მოთხოვნა იყო, გარდა ამისა მინდა აღვნიშნო, რომ უკვე ბოლო პერიოდში ზოგადად ახალგაზრდა სტუდენტებს აქვს საშუალება თავისი სურვილით დაგეგმონ ის სასწავლო გრაფიკი, რომელიც აქვს უნივერსიტეტებში. შესაბამისად ეს აძლევს მათ საშუალებას თავისუფლებული დრო დაგეგმონ სწორად და გამოიყენონ იმაში, რომ გამოიმუშავონ საკუთარი ფული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ტენდენცია საქართველოში უფრო და უფრო ვითარდება. გავაკეთეთ ამას და ძალიან დიდი ბოდიში ჩავერთვები აუცილებლად ახალგაზრდების უმუშევრობის მიზეზების დასადგენად ჩვენ კვლევაც ჩავატარეთ 2016 წელს და შესაბამისად გამოვლინდა ყველაზე მაღალი მოტივირებული სეგმენტი მოსახლეობაში არის ახალგაზრდები, რომლებიც ზად არიან და ერთ-ერთი ბარიერი, რაც მათ დასაქმებაში ხელს უშლის, ეს არის გამოცდილება, რასაც ხშირად დამსაქმებლები უსახელებენ და სწორედ ამ ჯობფესტის ერთ-ერთი დანიშნულებაც არის გარდა იმისა, რომ შესთავაზონ რეალური პოზიციები, სტაჟირების შესაძლებლობაც და ჩვენ ამ ახალი პროგრამით, ჩვენი სახელმწიფო პროგრამით ჩვენ დავეხმარებით სიმბოლური, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია მათთვის 150 ლარის ოდენობით ჩვენ 3 თვის განმავლობაში ახალგაზრდებს სტაჟირებისთვის დამსაქმებლებთან მივცეთ შესაძლებლობა გაიარონ პრაქტიკული უნარები და შემდეგ მიეცეთ კონკურენციის საფუძველზე ისინი დასაქმდნენ. ძალიან მოკლედ მინდა რომ მიპასუხოთ მხოლოდ რიცხვები თუ შეგეძლოთ რომ დაიმსახოთ თანხა რომელიც დახარჯული არის ორქნეთის მუშაობისათვის და ის თანხა რომელიც ამ შემთხვევაში თუნდაც გადასახადებით ბიუჯეტში დაბრუნდა ან დასაქმებულების რაოდენობა და მათი ანაზღაურება რამდენად პროპორციულად არის და რამდენად არის ასე ვთქვათ მომგებიანი. მე გეტყვით დასაქმებულთა რაოდენობის შესახებ მიმდინარე წლის მონაცემებით, სადაც ითვლება როგორც დასაქმების ფორუმების შედეგებით, ასევე ჯამში 1000-მდე ადამიანი მაისისთვის მიმდინარე წლის იანვრიდან მოყოლებული მაისისთვის ჩათვლით. ჩვენ გვყავს 700-ზე მეტი მარტო ორქნეთის 700-ზე მეტი ადამიანი ორქნეთის გზით დასაქმებული, მათ შორის არის ამას გარდა არის დასაქმების ფორუმები დასაქმებული სამუშაოს მაძიებლები, სადაც 1000-მდე ეს ადამიანები არიან. და აქ არის დომინაცია ძირითადად სოციალურად დაუცველების. ყველაზე მაღალი მომხმარებლები, ასე ვთქვათ, არის სოციალურად დაუცველები, თუმცა ახლა ჩვენ ჩავდეთ კიდე სხვა პრიორიტეტები მათთვის, რომ გავააქტიუროთ ეს ხალხი, არ იყვნენ დამოკიდებულები დახმარებაზე, სოციალურ დახმარებაზე და ისინიც იყვნენ ინტეგრირებული შრომის ბაზარზე. კარგია, მე მხოლოდ შემიძლია მე წარმატება ვისურვოთ და თან ძალიან მნიშვნელოვანია იმ თემის შემდეგ ეთერებისთვის შემოვიტოვოთ ანალიზი, საიმისოდ რომ შევადაროთ რეალურად ვორქნეთში ჩადებული ფული სახელმწიფოს მხრიდან და ფიდბექი რეალურად რაც მივიღეთ. მე მგონია რომ საინტერესო იქნება. მარიკა, გქონდეთ ჩვენი სრული იმედი და მხარდაჭერა პროფესიული განათლების აი ამ მენტალური მსხვერპლობის მიმართულებით, რომელსაც მერწმუნეთ, მართლა მესამე მსოფლიო ომია გამოსაცხადებებელი, იმიტომ რომ არ გამოდის ახლა სხვანაირად. პირდაპირ უნდა დავიწყოთ, საკუთარი შვილის მაგალითზე დავიწყებ ლაპარაკს რეალურად, რატომ რა სჯობს, რომ ეს რაღაცა ეს მითი დაემსხვროს, ირაკ წარმატებას გისურვებთ. თქვენს მეტი ჩართულობა თბილისსაც და საქართველოს სხვა რეგიონებსაც. ელზა ჯგერენაი აქვს სტუმრობდა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შრომის და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მადლობა მარიკა ზაქარეიშვილს, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის განვითარების სამმართველოს უფროსს და ირაკლი გვილოვას, მერიის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის უფროსს. ახლა ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ და სულ რამდენიმე წუთში ბიზნესი ახლებით, შემდეგ ბიზნესი ახლების შემდეგი ბლოკით დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში.
რეკლამის შემდეგ ბიზნესი ახლების უკვე მეორე ნაწილით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილას უყურებთ Pirveli და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. საბანკო სექტორს უცხოელებზე მიწის მიყიდვასთან დაკავშირებულ კანონპროექტზე გარკვეული შენიშვნები აქვს. საუბარი ახალ ვალდებულებაზე, რომლითაც უცხოური კაპიტალით შექმნილმა ბანკებმა სესხის უზრუნველყოფაში ჩადებული მიწა მის საკუთრებაში გადასვლის შემთხვევაში პირველივე წელს უნდა გაასხვისონ. BTB ბანკის პრეზიდენტი არჩილ კონსელიძე საქმის კურსთან ამბობს, რომ მათ სურთ ეს ვადა შეიცვალოს და 60 წლამდე მაინც გაიზარდოს. რაც შეეხება შეკითხვას შეზღუდვის ამოქმედების შემთხვევაში რა გავლენა ექნება ამას ქართული მიწის ფასზე, ბანკირი ამბობს, რომ დიდ ცვლილებებს არ ელოდება. TBC ბანკის დირექტორის მოადგილის პაატა ღაძაძის განცხადებით კი უცხოელებზე მიწის მიყიდვის შესახებ კანონპროექტი გარკვეულ ბარიერებს შექმნის. თუმცა ის იმედოვნებს, რომ ქვენორმატიული აქტების შემუშავების შემდეგ კანონი დაიხოცება. საუბარია რეგულაციაზე, რომლის თანახმადაც უცხოური კაპიტალით შექმნილი ბანკები ვალდებულები არიან სესხის უზრუნველყოფაში გაცემული მიწა 1 წელში გაასხვისონ. ყოველ ბარიერებს ეს შექმნის, რასაკვირველია, მაგრამ აქ მე როგორც ვიცი, დახვეწა ხდება კანონმდებლობის და ქვენორმატიული აქტების, მეც გამოთქვავ, რომ ფინანსურ სექტორზე ეს ძალიან დიდ გავლენას არ იქონიებს. ბანკებს საშუალება ყოველთვის ჰქონდათ და უნდა ჰქონდეთ, სხვანაირად ეს შეუძლებელია, რომ ის ძირითადი აქტივი, რასაც მიწახია, უზრუნველყოფის საგნად იყოს გამოყენებული, ერთი და მეორე ის მას ჰქონდეს ადეკვატური ლიკვიდურობა. მრავალი ესეთი ტიპის შემზღუდველი ბარიერები შეიძლება უკვე ბევრმა დააფრთხოს, თუმცა ესეთი სახის როგორც ახლა გვაქვს, ეს ისეთი მნიშვნელობის არ არის და რამდენადაც რეზონანსულია პრესაში და სხვაგან. ბიზნესი კონსტიტუციიდან 94 მუხლის ამოღებასაც გამოეხმაურა. BTB ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ გადასახადის ცვლილება არც ერთ ბანკირს არ მოსწონს, თუმცა ეს რადიკალურ ცვლილებებს მაინც არ გამოიწვევს. წარმომიდგენია, რომ რომელმა ბიზნესმა თქვას, რომ გადასახადების ცვლილება იმას უხაროდეს. ეხლა კიდევ ერთხელ ბიზნესისთვის ნებისმიერი გადასახადების ცვლილება არ არის ოღონდ. არ არის მე როგორც ვფიქრობ, ეს გლობალური დიდი სხვაობები არ იქნება, ყველაფერი დასაბუთებული იქნება. აი მაგალითად ეხლა იყო წელს აქციის ზრდა და არ გონია რომ ამან რაღაცა დიდი ინვესტორები გააქცია ქვეყნიდან რაღაცა იყო რა. ეს ყველაფერი მე მგონი თავრობაც ვფიქრობ, რომ რაღაცა უფრო დასაბუთებული იქნება და არ იქნება რაღაცა რევოლუციური ცვლილებები. ნებისმიერ სახელმწიფოს ცოტა მოქნილობა უნდა ქონდეს გადასახადების და გადაწყვეტილებაში. ბანკირების კომენტარები ეროვნულ ბანკში გამართულ მიღებაზე მოვისმინეთ, სადაც საქართველოს ეროვნული ბანკის მხარდაჭერით ჟურნალმა Forbes Georgia და Ernst & Young-მა თანამშრომლობით საქართველოს საბანკო სექტორის მიმოხილვა და კომერციული ბანკების რეიტინგები წარადგინეს. პრეზენტაციას Forbes Georgia-ს მთავარმა რედაქტორმა გიორგი ისაკაძემ საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების რეიტინგი წარადგინა, რომლის მიხედვითაც TBC ბანკი ლიდერ პოზიციაზეა. 2016 წლის საბანკო სექტორის ძირითადი ტენდენციების და მოვლენების მიმოხილვა კი დაფუძნებულია EY-ის საქართველოსა და Forbes Georgia-ს მიერ საქართველოს ეროვნული ბანკის მასალებზე. სტატისტიკურ მონაცემებზე, კომერციული ბანკების მიერ მომზადებულ და გამოქვეყნებულ ანგარიშებზე, ეროვნული ბანკის საჯარო სტატისტიკის, მსოფლიო ბანკის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის ინფორმაციებზე. ეს ღონისძიება ჩვენთვისაც გარკვეულწილად საბანკო სექტორში მუშაობის, წლიური მუშაობის ერთგვარი შეჯამებაა. ამავე დროს გვინდა რომ ამას გარეთვალით შევხედოთ და შევაფასოთ. ეს წელი მნიშვნელოვანია საბანკო და მთლიანად საფინანსო სექტორისათვის. დატვირთული ბევრი სიახლეებით, სხვადასხვა მოვლენებით და ახალი პროექტებით. Forbes-ის ფოკუსი გაკეთდა ახალ მიმართულებაზე TBC ჯგუფის ბანკის, რომელსაც ქვია დაზღვევა. მოკლე ხანში აქ სტატიაში რაც წერია იმას არ ვიტყვი, მაგრამ მოკლედ გეტყვით, რომ უნდა წაიკითხოთ და იმიტომ. მოკლედ ვიტყვით, რომ ძალიან ბევრი ინოვაციური მიდგომები იქნება სადაზღვეო სფეროში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ჟურნალი არსებობს, რომელიც რეალურად მომხმარებელს და მკითხველს აჩვენებს რეალურ მდგომარეობას საბანკო სექტორში. ვინ სად არის, ვის როგორი ფინანსური მდგომარეობა და ვინ როგორ იზრდება. ჩვენთვის BTB ბანკისთვის ძალიან მოხარული არის, იმიტომ რომ აი ამ საბოლოო ინფორმაციით ბანკი წაიწია
ერთი პოზიციით თლიანი აქტივები და გახდა მესამე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბენქერი გახდა სტაბილური, მას ელოდება მომხმარებელი, ელოდებიან არა მხოლოდ ბანკირები, არამედ მთლიანად საფინანსო სისტემის წარმომადგენლები. გამორჩეულია იმით, რომ ნებისმიერი ვინც ფორს ბენქერი დაინტერესდება ნახავს ყველა მოქმედი ბანკის აქციონერების ვინაობიდან დაწყებული, დამთავრებული თუ ვინ ხელმძღვანელობს ამ ბანკებს, ნახავენ კრიტიკულ შეფასებებს და სტატიებს პროფილურ აქტივების მართვასთან დაწყებული, აი კორპორაციული ბაზრის დაფასიანი ქაღალდების ბაზრის უამრავი თემა არის, მაგრამ რასთავარია ჩემთვის გამორჩეულია, რომ ეს არის ყდის გმირი, რომელიც არის მართლა პროფესიონალი ბანკირი. არ დაიჯერებთ, მაგრამ ამ ამბის მოხვედრა ბიზნეს სიახლეებში ჩაწყობით არ მომხდარა. საინტერესო ჟურნალი გელოდებათ დაინტერესებულ მხარეებს. და კიდევ ერთი ბლექსი არენა მოლაპარაკებებს ორ არტისტთან აძარმოებს. ვარსკვლავებისგან პასუხი 10 დღეში გახდება ცნობილი. საუბარია ვარსკვლავებთან, რომელთა ჰონორარებიც აეროსმითისთვის გაცემულ თანხას ჩამორჩება. ზაფხულის განმავლობაში ბლექსი არენაზე 10-ზე მეტი კონცერტის ჩატარებაა დაგეგმილი, როგორც საკონცერტო დარბაზის ხელმძღვანელი ამბობს, ღონისძიებები გაიმართება ქართველი შემსრულებლების მონაწილეობითაც. რესტორნების და სასტუმროების ბიზნესის ნაწილი კი საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებისთვის სავალდებულო დაზღვევის შემოღებას არასწორად აფასებს. სფეროს წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ სახელმწიფომ ბიზნესისათვის დაზღვევა სავალდებულო არ უნდა გახადოს. კანონპროექტის მომზადებაში ჩართული პირები ამბობენ, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში გულისხმება ისეთი ობიექტები, როგორიც არის რესტორნები, სასტუმროები, კინოდარბაზები, სავაჭრო ცენტრები და ასე შემდეგ. ამ ინიციატივით ორი კვირის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი გამოვიდა. ბიზნესის პოზიცია საქმის კურსის ეთერში სტუმრობისას რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელმა შალვა ალავერდაშვილმა დააფიქსირა. მე მიმაჩნია სწორედ რომ ჩემი სასტუმროებია დაზღვეული, მაგრამ ის რომ სახელმწიფომ ეს დაგავალდებულოს, ამბობენ რომ რაღაც ძალიან ბევრი ვალდებულებებს გვიჩენს სახელმწიფო, ანუ ჯერ იყო რატო გაქვთ ფასები მაღალი სასტუმროებს და რაღაც წარმოვიდა სახელმწიფოს მხრიდან რომ დაწიეთ ფასები, მე იყო რატო გაქვთ ფასები დადებული, დაწიეთ ფასები მაშინ თუ რა თქმა უნდა ჩვენ მოქმედეთ ბაზრის შესაბამისად. შემდეგ წარმოვიდა იყო რომ ესე ვთქვათ ნუ დაადებთ ფას დოლარში და დაადეთ ფასი ლარში და ნუ ესეც რაღაცნაირად გადავიერეთ. ეხლა არის აუცილებლად კანონპროექტზე მუშაობა მიმდინარეობს, სადაც აუცილებლად უნდა დავაზღვოთ სასტუმრო. ადამიანი თუ სწორედ აშენებს სასტუმროს, პირველ რიგში ქვეყანაში არ გვაქვს რა არის სასტუმრო იმის განმარტება. კანონიც არ გვაქვს, არის სასტუმრო რა არის და გესტაუსი რა ისეც არ გვაქვს. და რო ვიძახით რომ სასტუმრო დაუვალდებულოთ, მე ვიძახი რომ არ არის სასტუმრო და არსად არ მიწერია რომ მე სასტუმრო რას ნიშნავს, იმის განმარტებაც კი არ მაქვს არსად კანონში. სანამ ამ თემაზე დისკუსია გაგრძელდება და აუცილებლად იქნება საქმიანობის მაყურებლისთვისაც ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით სიახლეები მომავალშიც მოწოდებული, ისევ თბილისის მერიას და დედაქალაქის ქუჩებს უნდა დაუბრუნდეთ. სოციალურ ქსელში გავრცელებულ გუშინდელ ფოტოებს, რომელშიც თბილისის მეტროში ვითარებას ასახავს, საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოჰყვა. მგზავრები მატარებელს 20 წუთის განმავლობაში უსწრდნენ და შესაბამისად მიწის ქვეშ ვაგზლის მოედნის ბაქანი ხალხით იყო სავსე. ეს შესაძლოა პეკინის ქუჩის რეაბილიტაციის გამოც მოხდა, სწორედ ამიტომ ნინი ლონგურაშვილი დაინტერესდა ამ თემით და ადგილზე ნახა ვითარება თუ რა ხდება თბილისის მიწის ქვეშ. ეს არის სურათი, რომელიც ერთ-ერთმა მოქალაქემ გუშინ მეტროსადგურ ვაგზლის მოედანზე დილის საათებში გადაიღო და ასახავს იმ დროს იქ არსებულ მდგომარეობას. ბაქანი მატარებლის მომლოდინი ხალხით იყო სავსე. ერთ-ერთი მგზავრის თქმით, მატარებელი 16 წუთის განმავლობაში არ მისულა. მატარებლის განრიგის ტაბლოზეც მოსვლის დრო საერთოდ ჩამქრალი იყო. 5 საკლია ზუსტად 12 წუთი, ანუ ეს ის დრო, როდესაც მე და ჩემო ოპერატორმა სიუჟეტზე დავიწყეთ მუშაობა. პიკის საათის მოახლოების მიუხედავად, მეტროპოლიტექნიკურში მოქალაქეებს გადაადგილება აბსოლუტურად თავისუფლად შეუძლიათ. სიუჟეტზე მომზადება კი განაპირობა იმან, რომ გუშინ სოციალურ ქსელში გავრცელდა სურათები, სადაც ასახულია, რომ ერთ-ერთ მეტროში მიწის ქვეშ მგზავრებს გადაადგილება გაუჭირდათ. მეტროსადგურებში არსებული სიტუაციის გასარკვევად საქმიანი დილა ტრანსპორტის საქალაქო სამსახურს დაუკავშირდა, სადაც გითხრეს, რომ მგზავრთა ნაკადი მომატებულია და იგეგმება როგორც მოძრავი შემადგენლობების დამატება, ასევე მატარებლებს შორის ინტერვალის შემცირება. მათი ინფორმაციით მეტროს საბურთალოს ხაზს მგზავრთა ნაკადის გაზრდის გამო კიდევ ერთი მატარებელი დაემატა.
პეკინის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ჩემო ყველა განცხადებაში იყო დაფიქსირებული, რომ ჩვენ მზად ვართ იმისთვის, თუ მგზავრთნაკადი იქნება, მატება იქნება ავტობუსებში, ჩვენ დავამატებთ ავტობუსებს, ასევე მეტროში თუ იქნება მგზავრთნაკადი საბურთალოს ხაზზე მობილიზებული ვარ და ვაგონები მზად არის და დავამატებთ ვაგონებს. შესაბამისად, ანალიზმა გვიჩვენა, რომ მგზავრთნაკადის ზრდა იყო. დღეს უკვე საბურთალოს ხაზზე 6 შემადგენლობა მუშაობდა 3 ვაგონიანი, მოითხოვა დამატება, ერთი შემადგენლობა 3 ვაგონიანი დავამატეთ. ასევე მზად არის სარეჟო კიდე საჭიროების შემთხვევაში მოვხდეთ დამატებას. ავტობუსების მხრივ ამის მოთხოვნის საჭიროება არ იყო, ამიტომ არ დაგვიმატებია. რეალურად მეტროს მიმართულებით საშუალოდ 13%-ით იყო მგზავრთნაკადის მატება, ვიდრე არის ჩვეულებრივ დღეებში. ამასთან სატრანსპორტო კომპანიაში აცხადებენ, რომ მეტროს საბურთალოს ხაზზე დღის განმავლობაში მგზავრთა ნაკადს ისევ დააკვირდებიან და საჭიროების შემთხვევაში ხაზს კიდევ ერთი 3 ვაგონიანი მოძრავი შემადგენლობა დაემატება. რაც შეეხება პეკინის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით შექმნილ ინტენსიურ მოძრაობას, საბურთალოს ცენტრალურ ქუჩებზე დილის საათებში სატრანსპორტო საცობები არ ყოფილა. 9:30-დან 11:30-მდე საათის მონაკვეთში გადაღებულ ფოტოებს თბილისის მერია ავრცელებს. პეკინის ქუჩის რეაბილიტაცია 16 ივნისს დაიწყო. მერიის მტკიცებით სატრანსპორტო ნაკადი სასწავლო წლის დასრულების შემდეგ შემცირდა. სკოლებში სწავლის დაწყებამდე კი სარეაბილიტაციო სამუშაოები უნდა დასრულდეს. რეკლამის შემდეგ ვართ პირდაპირ ეთერში საქმიანი დილის ტელეპირველზე და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით გვისმენთ. ჩვენ კი საუბარი უნდა განვაგრძელოთ საავტორო უფლებებზე, რომელთან დაკავშირებით სიახლეები გვაქვს. საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციამ YouTube-თან სალიცენზიო შეთანხმება გააფორმა. ეს შეთანხმება კი თავისუფლად გულისხმობს იმას, რომ YouTube-ის მიერ ნაწარმოებების განთავსების საავტორო ჰონორარი იქნება გადახდილი და ავტორები ფინანსურ სარგებელს ნახავენ. რა ფორმით მოხდება პროცესის ადმინისტრირება, რა შესაძლებლობებს იძლევა ეს ახალი შეთანხმება, ამაზე უკვე საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის დირექტორი გიგა კობალაძე გვსტუმრობს. საქმიანი ვექცია სწორედ ის ისაუბრებს, მოგესალმებით. რომ ხარ ჩვენთან ერთად. ჩვენ რა შეგვეშალა იცი შესავალში, რომ ეს უკვე მოხდა. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენს მაგალითზე მოვასწარი გიგასთვის თქმაც კიდეც, რომ ბოლო 2 კვირა მე არ ვიცი, ეხლა თქვენ მაყურებელთან და რადიომსმენელთან ერთად გავარკვევ, როდის გაფორმდა, ანუ ფორმალობები, რომელიც დარწმუნებული ვარ, საკმაოდ ხანგრძლივი იყო YouTube-ის მასშტაბურობიდან გამომდინარე. მოკლედ 3-4 ატვირთვა, რომელსაც ჩვენ მუდმივად ვაკეთებთ YouTube-ზე, სადაც ასევე სხვათა შორის live stream-ია და შეგიძლიათ უყუროთ. დაიბლოკა.
დაიბლოკა თავისი შესაბამისი ახსნა განმარტებით და ჩვენს გაუცებას საზღვარი არ ქონდა როცა ეს ახსნა განმარტება წავიკითხეთ ქართულად YouTube გუნდის მიერ და რაღაცა ესეთი მომართვებით და ამდღარი მე ასე ვთქვათ შემდგომ უკვე მივხვდით და ბოლო პერიოდია თითქმის 3-4 დღეა გამისწორებს ჩემი ტექნიკური გუნდი აღარ აქვს ადგილი იმიტომ რომ ეთყობა სწორად არჩევენ ნაწარმოებს და მუსიკას ძირითადად ამის გამო იყო მაგრამ მოკლედ ჩვენს მაგალითზე შემიძლია ვთქვა რომ ორი კვირაა გიგა არასრული ჩვენ უკვე ვფრთხილობთ ეხლა თქვენ მოგივიყევით როდის დაიწყეთ და ფორმალიზება როდის გავუკეთეთ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დაახლოებით ერთ წელზე ცოტა მეტია კი დარწმუნებული შარშან მაისში დაიწყო მოლაპარაკება YouTube-თან რომ მომხდარიყო შეთანხმების გაფორმება საკმაოდ ხანგრძლივი მოლაპარაკება ვაწარმოეთ ძალიან ბევრი დეტალი გავიარეთ და შევათანხმეთ და სწორედ დაახლოებით ზუსტად 2 კვირის წინ უკვე ოფიციალურად მოვაწერეთ ხელი შეთანხმებას ეს ბუნებრივია რომ სწორედ ამან გამოიწვია ის რომ YouTube უკვე აკონტროლებს საქართველოს ინტერნეტ სივრციდან ატვირთულ განსაკუთრებით მუსიკას და ეს ფაქტი ბუნებრივია რომ არის პოზიტიური რამდენიმე კუთხით. პირველი ეს უნდა ითქვას რომ გლობალურად ეს საერთაშორისო იმიჯის თვალსაზრისით ძალიან კარგი ფაქტია და საქართველოს შეუერთდა იმ ქვეყნების რიცხვს ვისაც YouTube არის ლიცენზირებული. მე მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ რომ გაცილებით უფრო რთულად იყო დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ამ ლიცენზიის გაფორმებაზე პროცესი, მაგალითად გერმანიამ მხოლოდ შარშან მოახერხა 2016 წელს ამის გაფორმება და 7 წლიანი მათ შორის სასამართლო დავა უძღვოდა ამას ყველაფერს წინ. ჯერ კიდევ არის დარჩენილი ქვეყნები, სადაც YouTube არ არის ლიცენზირებული, განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა სივრცეში და საქართველოს ერთ-ერთი პირველი გახდა, ვინც ამ ლიცენზიას მოაწერა ხელი. აძლევს ეს მომხმარებელს. პირველი Forbes-ში მინდა ესე ვთქვა, Forbes-ში სტაბილურად ვაქვეყნებთ YouTube-ის ვარსკვლავების რეიტინგს, რომელიც ათეულობით $1 მილიონ ფლობენ, მხოლოდ იმით, რომ YouTube-ზე ვიდეოებს ტვირთავენ. ჩვენ ქართველებს რა შესაძლებლობას აქვს? პირველი უნდა ითქვას, რომ სანამ მონეტიზებაზე გადავიდოდეთ, უნდა ითქვას, რომ ეს ფაქტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძირითადი პრობლემა მაინც ავტორობის კუთხით ჩვენთან არის საზოგადოებრივი ცნობიერების დაბალი დონე და ეს ფაქტი ბუნებრივია, რომ მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. რაც შეეხება მესამე და ყველაზე უფრო მთავარ არგუმენტს და შედეგს უფრო სწორად, ეს გახლავთ სწორედ ის, რომ კონკრეტულ მატერიალურ სარგებელს ნახავს ნაწარმოების ავტორი. ერთი რომ ახლობთ როგორ ხდება ადმინისტრირება, ანუ რა რგოლს გადის YouTube-ი, სადაც ხდება ატვირთვა ნაწარმოებების, ამ ნაწარმოებებს აკონტროლებს ბუნებრივია, აქვს თავისი ბაზა ამ ნაწარმოებებს, შემდეგ ჩვენ გვიგზავნის თუ ანუ თქვენ ხართ რეალურად შემოწმებელი ამ ლიცენზიით გათვალისწინებული სწორედ ასეთი პროცედურა, რომ YouTube-მა უნდა გამოაგზავნოს ეგრეთ წოდებული ანგარიში უნდა ჩაგვაბაროს კონკრეტულ პერიოდში რამდენი ნაწარმოები აიტვირთა და რამდენჯერ მოხდა მათი ნახვა. ამის შემდეგ YouTube იხდის კონკრეტულ საზღაურს ამ ყველაფრისთვის და ეს საზღაური ნაწილდება ამ ნაწარმოებებზე მათი გამოყენების რაოდენობის მიხედვით. ანუ უშუალოდ ჩენელის ესე ვთქვათ ნახვები ჯამდება და იმის მიხედვით $1,200,000 ღერდა თუ არ ვცდები. ეს არის მეორე მხარე, როდესაც შეიძლება რომ YouTube იხდის კონკრეტულ თანხას, რაზეც ჩვენ შევთანხმდით და ეს თანხა ბუნებრივი არ არის დიდი, მაგრამ ხო არ არის დიდი, მაგრამ თვითონ ფაქტი იმისა, რომ ეს ყველაფერი უკვე მოხდება კანონის დაცვით და იმ ჩარჩოში, რაც მსოფლიო ცივილიზაციაში ხდება, უკვე ძალიან კარგია. და მეორე, რასაც თქვენ ბრძანებთ, არის სწორედ ის, რომ შეეძლება ქართველ მომხმარებელს აქედან ატვირთულ საკუთარ აუდიოვიზუალურ პროდუქციაზე, ვიდეოზე, მარტივად რომ ვთქვათ, გააკეთოს მონეტიზება, ანუ დააგროვოს ფული. იგივე ტარიფით, რაც დასავლეთში? იგივე ტარიფით. შეიძლება რაღაც არასწორი ფორმულირებით გამომივიდეს კითხვა, მაგრამ უნდა დავსვა, ანუ YouTube channel-ზე არსებობს პროფესიული გვერდები, რომელსაც თავისი დაცულობა და შემდეგ უფრო მაღალ დონეზე აქვს, ვიდრე ჩვეულებრივი ჩემს Gmail-ზე მაგალითად მიბმული გვერდი, რომელსაც ვიყენებ თუნდაც საოჯახო ან სამოყვარულო ვიდეოების ასატვირთა და შესანახად. აი ამ შემთხვევაში ვიდეო, რომელიც იქნება ფონური მუსიკით ვინმეს კუთვნილი საავტორო უფლებით. როგორ ხდება რეგულირება? აქ არის ორი მომენტი. ერთი, თუ
ხდება გამოყენება და ამ გამოყენების წინააღმდეგ არ მიდის ანუ რა პრინციპებით შედგა ეს შეთანხმება, რომ დივერსიფიცირება როგორ ხდება? ვეცდები აუხსნა მოკლედ, თუ ხდება გამოყენება ამა თუ მუსიკალური ნაწარმოების და ავტორი არ არის ამის წინააღმდეგი, ამ გამოყენებისთვის ის ბუნებრივია მიიღებს გადახდილი ჰონორარიდან გარკვეულ ნაწილს შესაბამისი პროპორციით. მაგრამ არის მეორე შემთხვევა, რასაც ბატონი გიორგი ბრძანებდა, რომ როდესაც ავტორს უკვე გაცხადებული აქვს, რომ მისი ნაწარმოები არ სურს გამოყენებული იქნას YouTube-ზე ნებისმიერი ფორმით, მათ შორის ფონური მუსიკის ფორმით, ამ შემთხვევაში YouTube უკვე წინასწარ, ასე ვთქვათ, გაცხადებული პრეტენზიის საფუძველზე უზრუნველყოფს იმას, რომ ასეთი ნაწარმოების გამოყენება არ მოხდეს, ან თუ მოხდა, შემოიხსნას, როგორც ამ შემთხვევაში მოხდა. ჩვენ შემთხვევაში მოხდა და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ისეთია რა, ნორმალურია, არაფერს არ იმარშვებით, ერთ-ერთი იყო Happy Birthday, ნინო ზამბახიძეც რო დაუკარით აქა და მოვიდომეთ ნინოს მიულოცეთ ლაივში დაბადების დღე. და ნუ ყველაზე ცნობილი Happy Birthday დავადეთ და ისე აგიხდეს ყველაფერი. ატვირთვისა ზუსტად 20 წუთში ბლოკი მოვიდა. ეს სწორედ ის შემთხვევა, როდესაც არის იმ სიაში, ლისტში, ასე ვთქვათ, როდესაც ამ ნაწარმოების გამოყენება ამ ფორმით არ სულს ავტორს. რომ მილოცვის ტექსტი ფარავდა მუსიკას. აბსოლუტურად, იცი თავიდან როგორი ეჭვები იყო, ვერ წარმოვიდგენთ, ანუ სადარ წავედით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში სანამ ინფორმაციას გავიგებთ. ჩვენ წარსულში გქონია ერთეული შემთხვევები, როდესაც ქართველი ავტორის ნაწარმოები მოხვედრილა, ჩვენ ერთეული, ასე ვთქვათ, კონკრეტული кейსებით მიგვიმართავს YouTube-ისთვის და მათ მოუხსნიათ, რადგან ავტორის მოთხოვნა ყოფილა. მაგრამ ეხლა უკვე ეს მოხდება სისტემური სახით და მოხდება ისე როგორც კომენტარები მოდის თქვენი ჩართულობიდან გამომდინარე, ანუ გულისხმობს ავტორთა უფლებათა ასოციაციის ქართულად YouTube-თან და ეს ხო არ იყო ადრე? ეს არ იყო ადრე, არ იყო, იმიტომ რომ ის არ იყო ჩვენი ლიცენზიანტი, მას ჩვენთან არ ქონდა სახელშეკრულებო ურთიერთობა. სხვა ვისთან გაქვთ დაწყებული, ანუ გეგმავთ ურთიერთობას ასეთივე მაგალითად უკვე დალიცენზირებული გვაქვს ასეთივე დიდი მუსიკალური პორტალი დიზერი, რომელიც მსოფლიოში ძალიან ფართოდ გამოიყენება და საქართველოშიც უკვე თანდათან ხდება პორტალის გამოყენება, დიზერიც ბუნებრივია მუსიკალური ნაწარმოების გამოყენებისთვის იხდის კონკრეტულ ჰონორარს და YouTube არის ალბათ ყველაზე უფრო დიდი მსოფლიო მასშტაბის პორტალი, სადაც ყველაზე უფრო მეტი ნაწარმოები იწირთება. და ეს ბუნებრივია, რომ ავტორებს ძალიან გაუადვილებს ერთი საკუთარი ნაწარმოებების ატვირთვას და კიდევ ერთი ფაქტორი, რასაც თვითონ YouTube-ის წარმომადგენლობაც აცხადებს, ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა თავად უცხოელებისთვის, რომ აღმოაჩინონ YouTube-ის საშუალებით ქართველი ავტორები. არის სპეციალური ჯგუფი, რომლებიც სწორედ აი ამ გზით, ამ საშუალებით ახდენს იდენტიფიცირებას ამა თუ იმ ნაწარმოებების, ამა თუ იმ ავტორების და შემდეგ მათთან ამყარებს კონკრეტულ ურთიერთობას. რატო, ანუ ადრე რატო არ იყო ეს შესაძლებლობა? ხო, მაინც ამ პლატფორმაზე იყვნენ ქართველი? იყვნენ, მაგრამ ეს პლატფორმა არ იყო, ასე ვთქვათ, იმ ქსელში, სადაც ხდება ოფიციალურად ამ ყველაფრის ნახვა და მაინც ითვლებოდა, რომ საქართველოში ეს არის მეკობრული პროდუქტი და შესაბამისად მეკობრული პროდუქტის მიმართ ნდობა და ყურადღება გაცილებით ნაკლებია, ვიდრე დიდი მადლობა წარმატებები გიგა კობოლაძის წარმატებები საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციას მისი ხელმძღვანელი გახავთ და დირექტორი გიგა მე დარწმუნებული ვარ რომ საკმაოდ რთული მოლაპარაკებები რომელიც YouTube-თან დასრულდა მხოლოდ ფორმაში გვამყოფებს ჩვენ ყველას ეხლა კი შემდეგი თემა საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი მაგისტრანტებისთვის ღია კარის დღეს მართავს პარალელურად ჩატარდა საჯარო ლექცია ხოლო საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის რექტორმა აკაკი ხელაძემ ძიმე შაბათკვირა ქონდა მასაც დამსწრე საზოგადოებას სამაგისტრო პროგრამები პირადად გააცნო საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის ღია კარის დღე ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში დასავლური განათლება სწავლის სრული დაფინანსებით, პრაქტიკისა და თეორიების ბალანსითა და პროფესიული კონტაქტების შეძენით. ეს ის უპირატესობებია, რასაც საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი მაგისტრანტებს თავაზობს. გასაცნობად კი ღია კარის დღეზე იწვევს. ღონისძიებაზე დასწრება შეეძლო ყველას, ვისაც სურს მაგისტრატურაში სწავლის გაგრძელება ფინანსებისა და ბიზნესის მიმართულებით, ან მათ, ვისაც სურთ ცოდნის გაღრმავება უკეთესი მომავლის წინაპირობით. ჩვენ თავაზობთ ორ პროგრამას, ერთი არის სამაგისტრო ბიზნეს ადმინისტრების და მეორე საბაკალავრო
საბაკალავრო. ბაკალავრიატი წელს პირველად შევთავაზეთ აბიტურიენტებს, რაც შეეხება მაგისტრატურას. ყოველ წელს გვაქვს კონკურსი და საკმაოდ წარმატებულად ხდება სტუდენტების მიღება. მაგისტრატურის სტუდენტები უკვე დასაქმებულები არიან, ასე რომ ჩვენი მიზანია კარიერული წინსვლა, რაც ასევე სწავლის დროს ხდება და რა თქმა უნდა სწავლის დასრულების შემდეგაც. რაც შეეხება ბაკალავრიატს, პროგრამა პრაქტიკულად ყველა სასწავლო კურსში ითვალისწინებს პრაქტიკას და დასაქმების შესაძლებლობას. ღია კარის დღეზე პარალელურად საჯარო ლექცია ჩატარდა თემაზე ფინანსები თქვენი სამსახურისთვის თუ თქვენ სამსახურში, რომელზეც საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის პროფესორმა და საინვესტიციო კომპანია თალის ინვესტმენტის მმართველმა პარტნიორმა ვასილ რევიშვილმა ისაუბრა. თავად უნივერსიტეტის რექტორმა აკაკი ხელაძემ კი დამსწრე საზოგადოებას სამაგისტრო პროგრამები გააცნო, ასევე ისაუბრა მიღების პროცესებსა და დაფინანსების დეტალებზეც. მნიშვნელოვანი არის პრაქტიკული განათლება, ძალიან დიდი დრო ეთმობა ზოგადად ტრენინგებს, ისეთი მენტორებისგან, როგორც არის საქართველოს ბანკის ჯგუფის მთავარი მენეჯერები. თვითონ სასწავლო პროცესი ძირითადად პრაქტიკაზეა აგებული და ძალიან იშვიათად გვიწევს ზოგადად თეორიული ტესტების წერა. ძირითადად განვიხილავთ ხოლმე რეალურ кейსებს, საქართველოს და მის ფარგლებს გარეთ მომხდარ მოვლენებს და საკმაოდ საინტერესო სახით ვიღებთ იმ ცოდნას, რომელიც საჭირო არის ზოგადად კარიერული წინსვლისთვის, მენეჯერული პოზიციის დაკავებისას და წარმატებული მენეჯერობისთვის. ინფორმაციისათვის საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამის საუკეთესო ტოპ 10 სტუდენტი სრულ დაფინანსებას მიიღებს, შემდეგი 20 კი საფასურის გადახდა სწავლის დასრულებიდან 1 წელიწადში დაიწყებს, რომელიც 4 წელზე გადაუნაწილდება. თუმცა მიუხედავად ამისა, ყველა ჩარიცხულ სტუდენტს აქვს შანსი სწავლის განმავლობაში მიიღოს 100%-იანი დაფინანსება და დასაქმდეს ქვეყნის უმსხვილეს საბანკო საფინანსო ინსტიტუტებში. და 4-შაბათის ტრადიციით ივაჭყონია სატელევიზიო ეთერის დღე გვაქვს. საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის პრეზიდენტი დღეს ცირამოდეპაძეს მასპინძლობს. ივად დილამშვიდობის მივესალმები შენ სტუმარსაც. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დილამშვიდობისა სრულიად საქართველო, თქვენ ტელემაყურებელს და რადიოს მსმენელს უსურვებ წარმატებულ დღეს და ძალიან ბევრ წარმატებას მათ საკუთარ საქმიანობაში. დღეს ჩემი სტუმარი გახლავთ ჩემი ასოციაციის წევრი კომპანიის მარკეტინგის მენეჯერი ქალბატონი ცირა მოდებაძე. ეს გახლავთ კომპანია ჯეო, რომლის დამფუძნებელიც გახლავთ ერთ-ერთი ბატონი მუხრან გაგნიძე, ჩემი მეგობარი, მივესალმები ბატონ მუხრანს და მის პარტნიორს ბატონ მურმანს. არიან ადამიანები, რომლებიც თავიდან ბოლომდე არიან ქართულ საქმეში ჩაფლული და 100%-ით აკეთებენ ძალიან დიდ საქმეს, რომელსაც აქვს ძალიან დიდი მომავალი. და ამასთან დაკავშირებით ქალბატონი ცირა მოგვიყვება. მოდით დავიწყოთ თავიდან, თუ როგორ საიდან წამოვიდა საერთოდ იდეა დამფუძნებლებს კომპანიის, საიდან მოვიდოთ, რომ აი ესეთ კარგი საქმე ეკეთებინათ. რასაც კომპანია ჯეო ქვია და რასაც იმ პროდუქტის შექმნა ქვია, რომელზეც თქვენ ისაუბრებთ. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის და მივესალმებით Pirvelis მაყურებელს და უსურვებ საქმიან და წარმატებულ დილას. ეხლა რაც შეეხება თვითონ კომპანიას. კომპანიის დაარსების იდეა 12 წლის წინ გაჩნდა. დამფუძნებლებმა გადაწყვიტეს შექმნათ ქართული პროდუქცია, სუნელ-სანელებლები. ამით წამორჩენილიყვნენ ბაზარზე. სპეციალურად არ ვახსენე, რომ თქვენი პრეროგატივაა თუ რა პროდუქცია არის საუბარი. ძალიან საინტერესო პროდუქტი არის ნამდვილად და წარმოეჩინათ სუნელ-სანელებლები ქართულ ბაზარზე, ჩაბმულიყვნენ კონკურენციაში და დაემკვიდრებინათ თავი როგორც ერთ-ერთ ძლიერ წარმატებულ და ცნობად კომპანიას. ეხლა თუ საიდან გაჩნდა თვითონ ამ სუნელ-სანელებლების წარმოების იდეა, სანამ ამ სუნელ-სანელებლების გამოიტანით ბაზარზე, მანამდე ხდებოდა ბაზრის მოკვლევა და იმ დროისათვის თითქმის არ არსებობდა საქართველოში კომპანია, რომელიც 50-ზე მეტი დასახელების სუნელს, ხარისხიან სუნელს მიაწოდებდა მომხმარებას. სწორედ ეს გახდა ამ იდეის მიზანი, რომ ყველა ეს პროდუქცია შეგვეკრა ერთად და პოტენციური მომხმარებელი ამით დაგვეინტერესებინა. ეხლა თვითონ რაც შეეხება პროდუქციას, რამდენადაც მახსოვს მე, ანუ ძირითადად მაშინ შესაძლებელი იყო ამ პროდუქციის შეძენა მხოლოდ ბაზარზე, ისიც რაღაც წონით, გრამაჟობით ასე შემდეგ, მაგრამ ეს ბაზარი თქვენ შეცვალეთ და უკვე შეფუთული სახით საცალო ქსელში მიაწოდეთ მომხმარებელს და გაცილებით უფრო კომფორტული გახადეთ მათთვის პროდუქციის შეძენა. ეს ერთი
საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის, რომელიც 2005 წელს დაიწყო რამდენად და აღნიშნეთ 12 წლის წინ. იმიტომ რომ მაშინ მაზეც ხაზ გაუსვა აუცილებლად რომ დისტრიბუცია ჯერ კიდე ისე არ იყო განვითარებული და საკმაოდ თამამი ნაბიჯი იყო გადადგმული კომპანიის მხრიდან და რა თქმა უნდა მივესალმებით ამ ნაბიჯებს. კი ბატონო. შემდეგ როგორ განვითარდა? კომპანიას ახლა დღესდღეობით ბაზარზე გამოაქვს 50-ზე მეტი დასახელების სუნელ-სანელებლები და აღნიშნული სუნელების დაახლოებით 70-80% ადგილობრივი ნედლეულით იწარმოება, მაგრამ COVID მრეწველობის ზრდამ წარმოშვა ის პრობლემა, რომ აღნიშნული ნედლეული საკმარისი არ იყო. ამიტომ იძულებული გავხდით გვეწარმოებინა აღნიშნული ნედლეულის იმპორტი. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ კომპანია ჯეო შემოაქვს და საქართველოს ბაზაზე აწარმოებს აღმოსავლელ სუნელ-სანელებლებს, რომლის მოთხოვნაც დღითიდღე მზარდია. გარდა იმისა, რომ ამ წლების განმოცდილებამ, ამ ცოდნამ და აგროვილმა მოთხოვნამ წარმოშვა ის, რომ საჭირო გახდა ჩვენი კომპანიის ზრდა. დღის მდგომარეობით კომპანია წარმოდგენილია საქართველოს 5 ქალაქში, გაგვაჩნია საკუთარი ფილიალების სახით არის წარმოდგენილი თქვენივე კომპანია, სადაც ხდება უკვე მიწოდება ადგილობრივ ბაზარზე. და გვაქვს ჩვენივე წარმოება, გვაქვს საფქვავები, საწარმოო დანადგარები, სადაც ვახდენთ პროდუქციის მიღებას, დახარისხებას, დაფქვას, დაფასებას და ჩვენივე ძალებით ვაკეთებთ ამ საქონლის დისტრიბუციას. და დღეს მდგომარეობით შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი ლიდერი ვართ საქართველოს ბაზარზე და რამდენად ძაფრია კონკურენცია? ძაფრი კონკურენცია არსებობს, რა თქმა უნდა, და პრობლემებიც არის ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ რამდენად რამდენად მიიღო ქართულმა ბაზარმა, თქვათ, რომ შეფუთული, თქვათ, ცივილური ფორმით მიწოდებული ეს და არა ვთქვათ, რომ ბაზარში წახვიდე ჭიქით ააწონინო და ასე შემდეგ. ანუ რაღაც უფრო რთულია ყოველთვის ეს გარდამავალ პერიოდი და რამდენად ადვილად მიიღო ქართულმა მომხმარებელმა. თავიდან თითქოს ფასი იყო მაგათთვის, ხელმისაწვდომი არ იყო, მაგრამ დღეს მდგომარეობით ყველა დიდი კვებითი მრეწველობა, რესტორნები, ასევე საოჯახო ქსელი ჩვენი პროდუქციით სარგებლობს. შეგვაქვს ყველა დიდ სუპერმარკეტში და ხარისხიანია, რაც თავარია და ის რაც პრობლემაა დღესდღეობით ბაზარზე, ის არის, რომ შემოდის უხარისხო პროდუქცია, რომელიც დაბალფასიანია, თითქმის მხოლოდ ბაზარზე მოიხმარება ეს პროდუქცია და არ ექვემდებარება არანაირ ლაბორატორიულ კვლევას. ჩვენ კი მომხმარებელს თავაზობთ მაღალხარისხიან პროდუქციას, თუმცა ფასი გაცილებით მაღალია, მაგრამ ხელმისაწვდომია. გვაქვს ამასთან დაკავშირებით, რომ ამ პრობლემები როგორ ხართ მოვაგვარეთ, გვაქვს ჩვენი სტრატეგია შემოშავებული. ერთგულ მყიდველებს თავაზობთ, როგორც ფასდათმოვებს, აგრეთვე გვაქვს გარკვეული შეთავაზებები. დღეს მდგომარეობით კომპანია ჯეო დაფუძნებულია მხოლოდ ქართულ ინვესტიციაზე და არის წარმატებული კომპანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ინვესტიცია რო არის და ძალიან ბევრს მიაღწევენ ზუსტად ვიცი მის დამფუძნებლები, რადგანაც საკმაოდ აქტიურად მუშაობენ თუ როგორ გააფართოვონ თავის პორტფელი ზუსტად ამ კუთხით და სასურველი იქნება ალბათ ის 20%, ალბათ 20-დან 30%, რაც არის დარჩენილი იმპორტირებული პროდუქციით, რაც არის ჩანაცვლებული, რომ ალბათ ადგილობრივით ჩანაცვლდეს უახლოეს მომავალში და არ დაგჭირდეს იმ პროდუქციის იმპორტი, ვთქვათ, რასაც დღეს თქვენ ახდენთ და რა არის ამისთვის საჭირო თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ადგილობრივი თქვა გლეხები ვერ აკმაყოფილებენ თქვა იგივე მოსავალი არ მოდის შესაბამისად არ არიან მომზადებული თუ რა პრობლემის წინაშე ვდგავართ და როგორ შეიძლება გადავჭრათ თქვა ეს პრობლემა დღეს რა თქმა უნდა ეს პრობლემაა ადგილობრივი მოსახლეობა იგივე ფერმერები იგივე გლეხები ვერ აკმაყოფილებენ ბაზრის მოთხოვნას მაგრამ ამ მიმართულებითაც გვაქვს ჩვენ მუშაობა გვაქვს შემუშავებული გეგმები გვაქვს ნაყიდი მიწები და ვაპირებთ სამომავლოდ რომ აღნიშნული პროდუქცია ქართული ნედლეულით იმპორტით ქართული ნედლეულით ჩამანაცვლოთ. გარდა ამისა გვინდა რომ შევიძინოთ ახალი ტექნოლოგიები. კომპანია ჯეო პარტნიორ კომპანიასთან ერთად აპირებს შემოიტანოს წიწაკის სხვადასხვა ჯიშები, ასევე ნედლეული ჯიშები, რომელსაც თავდაპირველად ალბათ უფრო აზიის ქვეყნებიდან ეს ჯიშები ძირითადად იქ მოდის.
პარტნიორი კომპანიებთან ერთად და დანერგოს საცდელ მეურნეობაში, სადაც ეს ჯიშები, რომელიც თავსებადი იქნება საქართველოს გარემო პირობებთან, იქნება უხმოსავლიანი, შევთავაზებთ ფერმერებს, გლეხებსაც შევთავაზებთ. Რა თქმა უნდა, იქნება მათ მხრიდან დაინტერესება, თუკი რა თქმა უნდა იქნება დაინტერესება, მოწეული პროდუქციას ისევ კომპანია ჯეოჩაიბარებს, დაახარისხებს, დააფასოვებს და მიაწოდებს ისევ ქართველ მომხმარებელს. ძალიან საინტერესო არის და განსაკუთრებით დიდი წარმატებები მინდა უსურვო იმ ასპარეზზე, რომელიც წინ ელოდება კომპანია ჯეოს, არ არის ადვილი დისტრიბუციის და წარმოების ერთად კეთება, მით უმეტეს თქვენთვის, იმიტომ რომ მაინც ესე ვიტყოდი, რომ ახალი ხილია, შედარებით უფრო უცხოსფეროა და არის ძალიან სპეციფიური და არის ქართული. ყველაზე მთავარი რაც არის და აძლევს იგივე მომავალში ქართველ გლეხებს იმ საშუალებას უფრო მეტი სტიმული ქონდეთ მიწა დაამუშავონ, მოიყვანონ შესაბამის პროდუქცია, რომელსაც შემდეგ თქვენ მოგაწოდებენ და აუცილებლად ბატონო გიორგი უკვე მომავალში ალბათ ქალბატონ ნინო ზამბახიძესთან ერთადაც გავივლით ამ თემას და შესაბამისად ეგება რაღაც მოვიყვანოთ ოჰაბიტაციაში ეს ორი თემა და საინტერესო იქნება კიდევ ერთხელ ფიქრობ მე მაინც რომ ეს თქვენი რაღაც კომპილაციური თანაწამყვანობა ნინოსთან ერთად უკვე აშკარად მწიფდება თემატიკიდან ცხადია გამომდინარე ჩემი კომპლიმენტები კომპანია ჯეოს დიდი მადლობა მობრძანებისთვის და განსაკუთრებული მადლობა კი ივო ჭკონიას ჩვენს მეგობარს პარტნიორს და თანაწამყვანს რომელიც მუდმივად აი საოცარი პუნქტუალობით ახერხებს და უძღვება თავის არაჩვეულებრივ რუბრიკას მე ვთვლი რომ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას უბრალოდ ძალიან გამომართლა რომ ყავს ესეთი ხელმძღვანელი და მერწმუნეთ ბიზნეს ასოციაციების კეთება ვიცი გამიკეთებია და ვიცი რა რთულიც არის და ყველაზე როგორი რთული არის ლიდერის როლში ყოფნა და გამძღოლა. დიდი მადლობა გიორგი. კარგი, დიდი მადლობა თქვენ წარმატებებს გისურვებთ, ვიცი, რთული სამუშაო დღეგელით 10 საათი სრულდება ნელ-ნელა, უნდა გავიდეთ რეკლამაზე, გვიყურებთ TV პირველზე, რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის ტალღებზე, სულ ცოტას დაგველოდეთ და საკმაოდ საინტერესო თემებით და სტუმრებით დაგიბრუნდებით. 2017 წლის მსოფლიო რაგბის 20 ლამდელთა ჩემპიონატის გამარჯვებული ახალი ზელანდია გახდა. 20 ლამდე მორაგბეთა მსოფლიო ჩემპიონატი წელს მე-10 ჩატარდა. მსოფლიო რაგბის მიერ ორგანიზებულ ტურნირებს შორის ეს მნიშვნელობით მეორე ტურნირია. საქართველოს ასეთი დონის ჩემპიონატს რაგბიში პირველად უმასპინძლა უმცროსმა ბორჯღალოსნებმა პლანეტის 12 საუკეთესო ნაკრებს შორის მე-10 ადგილი შეინარჩუნეს. სპორტული მნიშვნელობის გარდა ჩვენთვის ეს ჩემპიონატი ეკონომიკური კუთხითაა, რა თქმა უნდა, საინტერესო. ეს ამბავი ზაზას გარეშე ვერ ჩაივლიდა და ზაზა აბაშიძე ალექს ჩიკოვანს ლაივის დამფუძნებელს მასპინძლობს და შეეცდება დაგვანახოს რა ეკონომიკური ხიბლი აქვს რაგბის. დილაშვილის ჩოთას ნათქვამს გავაქცევთ და ასევე დავამატებ, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მსგავსი ტიპის ტურნირი და უშუალოდ ეს 20 ლამდელთა ჩემპიონატი ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაში ჩატარდა. აქამდე ევროპაში მხოლოდ საფრანგეთს, იტალიასა და დიდ ბრიტანეთს ხვდა წილად ეს პატივი, რაც თავისთავად ბევრ რამეზე მეტყველებს და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს და ასევე სხვა ასპექტები ამ ჩემპიონატის, ამას ალექსთან ერთად მოვიხილავთ და შეგვიძლია პრინციპში პირველი კითხვაც აქედან გამომდინარე დავუსვათ. ქუთაისი და თბილისი, რომელიც ამ მთელი თითქმის 20 დღის განმავლობაში მთელმა სარაგბო სამყარომ გაიცნო, რამდენად არის გარღვევა და უპრეცედენტო შემთხვევა, ერთის მხრივ როგორც რაგბის კუთხით, მეორეს მხრივ როგორც ქვეყნის ცნობადობის ამაღლებისა და სხვა მსგავსი პარამეტრების. ისარგებლები იმითი, რომ პირადად ჩვენთან ეთერში, ანუ მას შემდეგ რაც შევიცვალა შედარებით საქმიანი დილა, ალექს პირადად მასპინძლობთ, მიუხედავად მრავალწლიანი ჩემი პირადი ურთიერთობისა მასთან, სტრატეგიული ბრენდინგის კომპანია ლაივი, რომელიც დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენთაგანისთვის საქმიან საზოგადოებას მიმართავ ნაცნობია და იყენებთ მას როგორც პარტნიორს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღეს რომ ალექსის და ჩვენი ხმაც იქნას გაგებული და არ იყო შემოფარგლებული მხოლოდ სოციალური ქსელით. მიზეზი ალექსის მოპატიჟებით სწორედ ეს არის, რეგვი არ არის მისი ჰობი.
ეს მისი ცხოვრების წესია და რატომ უნდა გახდეს ეს ყველაფერი ქართველების ცხოვრების წესი და საერთოდ სად გადის ზღვარი ეკონომიკისა და დაინტერესებისა ჩვენი მენტალობის. მოდი მოусმინოთ ადამიანს, რომელსაც ამ სფეროშიც დაეჯერება. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობთ მოწვევისთვის, მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვარ. რაც შეეხება რაგბის მსოფლიო თასს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რიგით მეორე ტურნირი, როდესაც სტარტდება შენ ქვეყანაში, გაძლევენ ამ ტურნირის ჩატარების უფლებას, ეს არის ძალიან დიდი აღიარება შენი როგორც არაგბო ქვეყნის. მაგრამ დღეს სწორედ საქმიან დილაში და ბიზნეს გადაცემაში ვარ და შესაბამისად მინდა ვისაუბრო ქვეყნის ბრენდინგთან დაკავშირებით, თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ესეთი ტურნირების ჩატარება. მარტივად რო ვთქვათ, ბრენდინგის არსი არის რა, სიტყვა და შემდეგ საქმე, ხო? რის კომუნიკაციასაც ახდენ, ის შემდეგ უნდა შეასრულო, დაახვედრო მომხმარებელს და შესაბამისად ამით იქნება რეპუტაცია. აქედან გამომდინარე, მარტო ასე ვთქვათ, სარეკლამო კომუნიკაცია, კლიპები და ასე შემდეგ ქვეყნის ბრენდინგისთვის საკმარისი არ არის და სწორედ ესეთი ტურნირებია, ესეთი მოვლენებია ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, რომ ხალხი ჩამოვიდეს შენ ქვეყანაში და კარგად გაიცნონ შენი ქვეყანა. საფუძვლიანად გაიცნონ შენი ქვეყანა. რა მოხდა ამ ტურნირზე, რა შედეგები მოგცა, ხო? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ფაქტიურად 20 დღე 12 საუკეთესო ქვეყანა და ეს ქვეყნები არ არის ჩვენი ახლო მეზობლები, რომელთანაც მოდი ასე ვთქვათ, ასე თუ ისე ცნობადობის აწევა და რაღაც კომუნიკაცია ნაკლებად. აბსოლუტურად. აქვე დავამატებ, რომ ეს ქვეყნები მინიმუმ სადაც 10-ჯერ 15-ჯერ აღემატებიან საქართველოს GDP-ს მაჩვენებლად, ყველაზე ღატაკები ვართ. მაგრამ აქ ხაზი რას უნდა გაუსვა, რომ ეხლა თქვენ ერკვევით ამაში და მინდა კითხოთ ესეთი რამ, რიტორიკულად. თქვენ წარმოგიდგენიათ რამხელა ფულია საჭირო, რომ ჩვენ მივახციოთ ცნობადობას ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ზელანდია, ავსტრალია, სამხრეთ აფრიკა და სხვათა შორის ამ სამი ქვეყნის მოქალაქეები ერთ-ერთი აქტიური ტურისტები არიან. აი, დასაკარგავშიც წამსველი ხალხია რა. პლუს ამას უელსი, ირლანდია, შოტლანდია, სამოა, ტონგა, ფიჯი, აი ეს ქვეყნები რაგბის გადამკიდე, მოდით ასე ვთქვათ, იცნობენ საქართველოს. საბედნიეროდ ამ ქვეყნებში აღარ ვიწევს არც იმის რა ქვია სტალინის ხსენება და არც კიდე სხვა რაღაცების ხსენება, აქ უნდა ახსენო რაგბი და გეტყვიან რომ yes ჯორჯია და რაღაც მაგარი ბიჭები გყავთ, კარგია და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეხა მოდი ვთქვათ ესეთი რამე, ამ ტურნირმა ძალიან მაგრად გაგვიმართლა საქართველოს როგორც ქვეყანას, იმიტომ რომ დაიდო რეკორდული რაოდენობის ლელოები. ზელანდიის ნაკრებმა 3 წელი ვერ ჩემპიონობის შემდეგ მოიპოვა ჩემპიონობა, ოღონდ ჩამოიყვანა ზეგუნდი და ყველა რეკორდი მოხსნეს, საკუთარიც და სხვისიც, ლელოები, ქულები, ასე შემდეგ და საოცარი ფაქტი დაფიქსირდა, ხო, ზელანდიელი ერთ-ერთი საუკეთესო 2 ნომერი, მათი 3 ლელო გაიტანა ფინალში, გამოვიდა მოედნის გარე, ქართული დროშა მხებზე მოიხვია და დარბარა, დიდი მადლობაო, აქ გავხდი ჩემპიონი. ეხლა ამათ საქართველოს რაღა დაავიწყებს, ხო მართალია. მაგრამ ყველა გუნდს თან ახლდა მშობლები, იმიტომ რომ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს ბიჭები ძალიან დიდი გაბარიტების მიუხედავად 18-19 წლის ბიჭები არიან, ზოგი 17 წლისაც კი. მშობლები, გუნდი, სტაფი, სამწვრთნელო ისე ასე ვთქვათ, გულშემატკივრები, ხო ვთქვათ, ზელანდიის საელჩოებიდან, უახლოესი ქვეყნებიდან ჩამოსულები და ასე შემდეგ. და თუ აქამდე ჩვენი ქვეყანას ვინმე იცნობდა, და იცნობდა პირველ რიგში თბილის, დღეს მაგალითად როგორც მინიმუმ ამ ცნობადობას დაემატა ქუთაისი და წყალტუბოც მინდა ვთქვა, სადაც ზელანდიის ნაკრები იყო გაჩერებული და ასევე ექსკურსიებზე იარეს იქ სათაფლი, ასე შემდეგ. და რაც თავარია, ხო, დიდი ქალაქი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კი ქართველები ვართ, სტუმარი გვიყვარს ვითომ და ასე შემდეგ. ფაქტია, რომ ქუთაისიდან ამ ადამიანებმა გაცილებით მეტი სითბო წაიღეს. ხო, იმიტომ რომ ეს მაინც უფრო პატარა ქალაქია, ქუთაისი ძალიან სერიოზულად სარაგბო ქალაქია. ეს არის რაგბის გული, ყოველთვის ვიძახოდი, რომ
რაგბი უქუთაისოდ წარმოუდგენელი ამბავი, იმიტომ რომ იყო გაჭირების პერიოდში, როდესაც ეს ლეგენდარული გუნდი აია სულზღაფავდა. ნუზაძაგნიძე და ყველანი რა, მთელი ისტორია. და ყოფნა არ ყოფნის საკითხი იდგა, მაგრამ დღეს მადლობა ღმერთს ყველაფერი კარგად არის და შესაბამისად ძალიან დიდი სითბო წაიღეს. ეს არის ის, რაცაც ბრენდინგში ქვია word of mouth. ეს ხალხი ამას ილაპარაკებს, ძალიან ბევრზე ისაუბრებენ ამაზე. პლუს ამას ტრანსლაციები 120 ქვეყანაში მსოფლიოსი. პლუს ამას საოცარი, არ ვიცი ეს რაგბის რაღაც ესე წესად გადაიწრო, საოცარი კომენტატორები ყავთ, რომლებიც ასე ვთქვათ, ჯორჯია ძალიან ბევრჯერ ახსენეს და საოცარი შეფასებები მიცეს. პრინციპში მე ამ ნაწილზე შეგვიძლია გადავიდეთ. რაგბიში ეს სტრატეგია ახალი არ არის და ნაბიჯ-ნაბიჯ განვითარდა პრინციპში ქართული რაგბი ხარისხობრივად თუ იმატებდა ბრენდინგის ნაწილიც მიყვებოდა მას და შეგვიძლია რაღაც ათვლის წერტილად 2008 წელი მივიღოთ, ხო? აი სადაც ძირითადი ნაბიჯები რაც ამ განვითარება მოკლედ შევაფასოთ და ასევე ამ სოფლიო ჩემპიონატის მერე რა პერსპექტივები აქვს საქართველოს ამ მხრივ, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ერთის მხრივ სახელმწიფოს როლიც საინტერესოა და მეორე მხრივ კერძო სექტორისთვის ამდენად უფრო გახდება მიმზიდველი, შეგვიძლია ეს ნაწილი შემდეგ ციფრებშიც. კი ბატონო, გეტყვით რაგბის ბრენდინგის თემაზე, როდესაც გია ნიჟარაძე მოვიდა კავშირში, ამ დროიდან დაიწყო რაგბის როგორც ბრენდის ჩამოყალიბება. რა თქმა უნდა, ამას ჭირდებოდა შედეგები, იმიტომ რომ შედეგი, ანუ ბრენდის შინაარსის გარეშეა წარმოუდგენელი, უბრალოდ შეფუთული რაღაცა არის, რომელიც სადღაც გასხდება, თუმცა ამას მიყვა შედეგები, საქმე და მე მინდა მადლობა უთხრა გია ნიჟარაძეს და ბაჩო ხურციძეს აუცილებლად, რომ მათ მომცეს მე საშუალება, რომ ამის ნაწილი ყოფილიყავი. მოგითხოვი ჩვენი გია ნიჟარაძეს და ბაჩოს. ამის ნაწილი ყოფილიყავი და შესაბამისად ჩვენ დავიწყეთ ნაბიჯ-ნაბიჯ. თავიდან გაჩნდა სლოგანი რაგბი ჩვენი თამაშია. რა თქმა უნდა ამის უკან იდგა რაღაც კონცეფცია, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც ეფუძნება ეს კომუნიკაცია და შემდეგ უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ მივდიოდით, რომ ვიზუალური კომუნიკაცია, ვერბალური კომუნიკაცია, სოციალურ ქსელებში დაგვეხვეწა, გავაქტიურებულიყავით და მე ძალიან მიხარია, რომ იგივე სხვა კავშირებმა, სხვა ფედერაციებმა, იგივე ძიუდომ და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, დაინახეს ეს და მე მოუგბაძეს და ხო, სპორტმა ცოტა კომუნიკაცია გააძლიერა. ყველაზე საამაყო თემა იყო 2015 წლის სოფლიო თასზე ჩვენი გუნდი თუ როგორი შეფუთული წავიდა, როგორი კომუნიკაცია ჰქონდა, თავის მედია გიდიდან დაწყებული, ავტობუსის შეფუთვით, ფორმების პრეზენტაციით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამან მოგცა ბოდიში საშუალება, რომ ჩვენ სპონსორებთან გველაპარაკა არა როგორც დამეხმარებიძია, არამედ როგორც ბრენდი ბრენდთან და შეგვეთავაზებინა ურთიერთსაგებლიანი ურთიერთობები, რომ აი თქვენი სპონსორები, თქვენ თუ გახდებით ჩვენი სპონსორები, რა სარგებელს და სიკეთეებს მიიღებთ თქვენ და მე მგონი დღეს კარგად ჩანს თუნდაც ტიბისის და რაგბის კავშირის ჩვენი თაობის რაგბისტები იწერებიან, ჩემი და ალექსის საერთო მეგობრები და ნაცნობები 15-20 წლის წინ რას წარმოვიდგენდი ქუთაისში ახალი ზელანდია რო ითამაშა. და სათაფლიოში ავიდოდნენ, სხვა შორის ძალიან კარგი ინფრასტრუქტურა ისში მოსანახულებად. კითხვები ქონდა ციფრებთან და ციფრებთან პრინციპში რაგბი არის ერთ-ერთი იშვიათი სპორტის სახეობა საქართველოში, რომელიც სახელმწიფოზე მეტფულს კერძო სექტორიდან იღებს და ამის ნათელი მაგალითია. მაგალითად 2008 წლიდან 2015 წლამდე სახელმწიფოსგან რაგბიზე დაიხარჯა 49 მილიონი ლარი, მაშინ როდესაც კერძო სექტორიდან კონტრიბუცია 100 მილიონი განმავლობაში ზაზა 2008-დან 2015-მდე 7 წლიანი პერიოდი გამოდის და ამავე პერიოდში კერძო სექტორიდან 100 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული რაგბიში და ჩადებული, ну საიდანაც კონტრიბუციის ყველაზე დიდი ნაწილი ფონდ ქართულს აქვს. ამასთან დაკავშირებით IRB-მ, ანუ რაგბის საერთაშორისო ფედერაციამ, ასე ვთქვათ, სპეციალური ჯილდოც კი მიანიჭა ფონდ ქართულს ხელმძღვანელს და საქართველოს ექს-პრემიერ-მინისტრს. საინტერესოა ეს ფაქტები იმ მხრივ, რომ რამდენად აქვს განვითარების პერსპექტივა რაგბის და ამ შემთხვევაში კერძო სექტორს და რამდენად უფრო მიმზიდველს გახდის მსგავსი წარმატებები ერთის მხრივ სპორტული მიმართულებით, როგორც უკვე აღნიშნეთ და მეორეს მხრივ თუნდაც აი ბრენდინგის და სხვა მსგავსი ნაწილებიც. და TBC ბანკი არის თუ არა ამის ერთ-ერთი ბოლოდროინდელი მაგალითი. რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ მან მოინდომა სპონსორობა და საკმაოდ დიდი კონკურენციაც იყო უკვე მსოფლიო ჩემპიონატში. კი, ვინ გახდებოდა, მაგრამ აქ მინდა მე მთავარი თქვა, რისთვისაც ამ გადაცემაში მოწვევა გამიხარდა ძალიან.
აი თქვენ თქვით ციფრები, რამდენი იყო ინვესტირებული 2008-დან 15-მდე, ხო? აი, როდესაც ეს ინვესტიციები დაიწყო ქართულ ფონდმა ინფრასტრუქტურაში, შემდეგ შეიქმნა სახელმწიფო პროგრამა, ჩვენ ვიყავით სადღაც 20 გუნდს ქვემოთ რეიტინგში. მე 20-ც არ ვიყავით რა. აი ინვესტიციების შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რომ დღეს ჩვენ ათეულის კარებთან ვდგავართ და აი როგორც ტრადიციულად ჩვენი შერკინება არის სოფლიოში უძლიერესი მინდა ვთქვა, აი ხა ვაწვევით ამ კარებს, რომ გაიღოს და შევიდეთ ათეულში. აი ამ ინვესტიციამ მოიტანა სწორედ ის, რომ ჩვენ ავედით იმ დონეზე, რომ 6 ერთში შეუშვით ქართველები, ითხოვს მთელი მსოფლიო, ავედით იმ დონეზე, რომ ჩვენ მსოფლიო თასის ჩატარების უფლება მოგწეს 20 წლამდელებში. იმიტომ რომ თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ სპორტული მხრიდან რამხელა სიამაყეა ეს, იმიტომ რომ 60 წელიწადში ეს ბიჭები, ვინც ამ ტურნირზე თამაშობდა, ყველა აი მძინაკრებში ითამაშებენ. ყველა თუ არა უმეტესი ნაწილი ხა და ხო წარმოგიდგენიათ ეს ხალხი ასე ვთქვათ, შენობით ნაცნობობაში იქნება საქართველოსთან რა. და სადმე მხარდაჭერა თუა საჭირო, კომენტარის გაკეთება თუ არის საჭირო, ეს ადამიანები აუცილებლად პოზიტიურად ისაუბრებენ. ეს არის არაპირდაპირი კომუნიკაცია. თანხა შტამბეჟდავია 8-9 წლიან პერიოდზე. როცა ესე ჟღერს. ეს რო ერთ წელიწადში დახარჯული თანხა იყოს. კიდევ სხვა თემაა, მაგრამ ჩემი კითხვა მარტივია. შენი აზრიც მაინტერესებს, მას შემდეგ რაც ალექსი თავის სიტყვის. საკმარისი არასდროს არ იქნება. რა თქმა უნდა. ამაზე შევთანხმდეთ, მაგრამ ჩემთვის პირადად თემა, რაში ჩვენ ძალიან წარმატებულები ვართ, აი როგორც მაგალითად თხილში ფერეროს ღონისძიების მოდერატორი ვიყავი გუშინ წინ, ებმა თვითონ დაგვილაგეს. ნომერ მესამე ვართ მსოფლიოში. თხილის წარმოებასთან დაკავშირებით საქართველოს არის მესამე. ამ კონკრეტულ სპორტის სახეობაში გვაქვს კონკრეტული შედეგები და ჩანს აი ეს პროგრესი, რაც ახლა ზაზამი ჩამოთვალა. მე არ ვთვლი, რომ დაფინანსება არის ადეკვატური, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ არა მაქვს წვდომა დეტალებზე ისეთი როგორიც გაქვს და ჩართული ხარ, მინდა რომ ცოტა პროფესიულად უფრო მეტად გავშალოთ. იქ სადაც მეტი შედეგები გვაქვს. რატო არის ნაკლები სახელმწიფო მხარდაჭერა და სწორია თუ არა ის პრიორიტეტიზაცია, იმიტომ რომ მაგალითად აი ფეხბურთს 275 მილიონი და სენტკიცის და ნევი გორისხელა ქვეყანა ჩვენზე წინა რეიტინგში. აი იცით რა, მე არ მინდა ხო კნინობა შენ არ გაარწახო ფეხბურთის თემას შევეხო, მაგრამ მე ვთვლი რომ მოდით ესეთ რაღაცას ვიტყვით. შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ ეხა ეს რაღაცებს ბოდიალოს, მაგრამ ეკონომიკური გაჭირვება, როდესაც გაქვს ქვეყანაში, ხო? და მიუხედავად ამისა, როდესაც გაქვს ესეთი შედეგები კონკრეტულ სპორტში, ეხლა ამ წუთას რაგბიზე ვსაუბრობთ, ხო? შეიძლება შენი ქვეყნის ცნობადობის, ანუ მთლიანად ბრენდინგის პროცესის გააქტიურება და ამით ხო, ამ ტურისტული შემოსავლების და სწორედ აი ესეთ რამეში ინვესტიციით მოახერხო, ვიდრე თქვათ ეკონომიკა წამოგეწეოდეს, ხო? ეხლა ეკონომისტებმა შეიძლება ეს დაჟდნენ და რაღაცა ნეგატიურად შეაფასონ, მაგრამ მე მზად ვარ ვიკამათო ამაზე, იმიტომ რომ ფაქტი სახეზეა. მსოფლიო თასის ჩატარების უფლება მოგცემს, უამრავი ხალხი ჩამოვიდა, უამრავი ფული დაიხარჯა, საქართველოს მიიღო ფული ამ ტრანსილებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და 120 ქვეყანაში მიდიოდა პირდაპირ რეპორტაჟები, სადაც რეპორტაჟამდე ხდებოდა ქვეყნის ქალაქის ხედების ჩვენება და რაღაც აღწერა, რომ აქ რა ხდება, როგორ ხდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ეხლა რაც შეეხება ინვესტიციას, მე ვთვლი, რომ ეს არის ხედვის საკითხი. უნდა გქონდეს ხედვა და მე დავწერე კიდევაც გუშინ Facebook სტატუსი, რომ ჩვენ კარგ გზას ვადგევართ. თვითონ რაგბის კავშირმა ეს ბრენდინგის პროცესი დაიწყო და სხვათა შორის მინდა აქვე პატარა გადახვევა გავაკეთა, დააგვირგვინა იმით, რომ ჩვენ დღეს გვაცვია გამორჩეული მაისურები, ანუ ბრენდ ქართულ რაგბის გააჩნია თავისი უნიკალური ფერი. როგორც კი გადახედავ, მიხვდები, რომ ეს საქართველოს ნაკრებია და ეს არის ღვინის ფერი.
არავითარ შემთხვევაში ეს არ არის შინდისფერი, მარუნ და ასე შემდეგ. ეს არის ღვინისფერი, მართლა აღებულია, ასე ვთქვათ, საფერავი, აი რო სინჯავს სომელია, გახედავ. დაახლოებით ისფერია დასმული და კონცეფციას ქვია გუნდი ღვინის საკვიდან. ანუ team from wine, cradle of wine რა. და ამის კომუნიკაციასაც ახდენს ჩვენი ნაკრები, რა თქმა უნდა, უმთავრესი ბორჯღალოსნები და 20 წლამდელები და ყველა. ეხლა საჭიროა, რომ ეს ამის პოტენციალი კარგად იყოს დანახული, თქვათ იგივე სახელმწიფოს მხრიდან და ჩაიდოს ის ფული, რაც ჩვენ მოგვიტანს მეტ შედეგს და მეტი შედეგი მოგვიტანს მეტ შედეგს ბრენდინგში, ქვეყნის ცნობადობაში, ოღონდ არა მარტო ცნობადობაში, უკვე შემოდინებაში ამ ადამიანებს. ანუ აქ არ მიანიშნებ მხოლოდ სპორტის პრიორიტეტულობას, შენ ამბობ vision head-ვა მთლიანად ქვეყნის, რომელმაც ეს დიდი სურათი უნდა გამოიყენოს. რა თქმა უნდა. და არა მხოლოდ სპორტული წარუმატებლობა. ეხლა ნახეთ რა, ჩვენ მიუხედავად რაგბიში წარმატებისა, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ დანის პირზე დავდივართ რა. ჩვენ ან წინ წავალთ და წავალთ უფრო მაღალი ხარისხით, მინდა ვთქვა. მარტო ის კი არ იქნება, რომ გენაცვალე ბიჭებო და რა კარგად ვითამაშეთ, მაგრამ რაღაცა იქ წავაგეთ რაღაც. არა, მაღალი ხარისხით მოიმატებს ხარისხით ჩვენი თამაშის შედეგები და ასე შემდეგ. ან შეიძლება დაიწყოს რეგრესი, იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვათ რა, ჩვენ თუ ეხლა თანხები არ ჩაიდო რაგბიში, 7 კაცა რაგბის განვითარებაში, რომელმაც უნდა შეგმატოს ხელით ბურთაობის უნარჩვევები, სისწრაფეები, მედიცინაში, ნუტრიციაში, საბავშვო რაგბიში, სასკოლო რაგბიში, საუნივერსიტეტო რაგბიში და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ აწი წინ შეიძლება ვერ წავიდეთ, იმიტომ რომ ლეგიონერების რესურსი ამოწურულია ფაქტიურად, ხო? ეხა ახალგაზრდა ბიჭები კი მიდიან, მაგრამ სადამდე ითამაშებ ლეგიონერების, ასე ვთქვათ, ხარჯზე და რაც თავარია, დიდი 10 საქართველოს ადგილობრივი ჩემპიონატი უნდა წამოიწიოს და ჩვენ უნდა დავიწყოთ საკლუბო ტურნირების, ევრო ტურნირების თამაში. იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან სერიოზული მნიშვნელობა იმისთვის, რომ გაიზარდოს მორაგბეების რაოდენობა და პერსპექტიული ბიჭები, რომლებიც თქვა შეიძლება ჩვენ დავკარგოთ, იმიტომ რომ ის საფრანგეთში ვერ მოხვდა, ხო? და აქ თამაშობს და ნუ უდგას ის, რომ ან ოჯახი უნდა არჩინოს, ან რაგბი უნდა ითამაშოს, ხო? აი ეს თემა აღარ დაუდგეს. ზაზა, მე ვიცი, რომ ბევრი სტატისტიკური მონაცემი მოამზადე, მაგრამ წეგან ხოდ შესავალში ახსენე ის ქვეყნები, რომლებიც თანამონაწილეობდნენ ამ ჩემპიონატში, რომელიმეს რაიმე პარამეტრით, ოღონდ ეკონომიკურ პარამეტრებს საუბრობ, ამ შემთხვევაში თუ ჯობნით, აი GDP-სთან მიმართებაში შეძელი რაიმე აღმოჩენა. არა, შეიძლება სამოას. ხო, არა, თუ არ ჩავთვლით პრინციპში, ან ვერცერთს ვერ ჯობნით, მით უმეტეს თუ ავიღებთ ევროპის ნაწილს და ამ შემთხვევაში დიდი ბრიტანეთის ქვეყნები არიან ჩვენი კონკურენტები, საფრანგეთი და ყველაზე სუსტ ქვეყანას თუ მივიჩნევთ იტალიას, იყოს იტალია ჩვენთვის საზომი, ასე რომ ამით ყველაფერი ნათქვამია. მგონი გარდა ამისა სამოას ეკონომიკური ხო, აი ევროპის ნაწილი ხო GDP არის მილიარდამდე 700 მილიონი. ამჟამად მეორე ნაწილი არის ის, რომ მოსახლეობა და უშუალოდ რაგბის მაყურებლები გაცილებით დიდი რაოდენობის არიან იმ ქვეყნებში, სადაც რა თქმა უნდა მეტია პოპულაცია და ასე ვთქვათ, დიდი ხანია ეს ტრადიცია არსებობს, ანუ აქ თუ საქართველოში ბრენდინგმა წარმატებით, თუმცა ეხლა დაიწყო ნაბიჯების გადადგმა, იქ დიდი ხანია რაგბის ასე ვთქვათ უვლიან, როგორც კერძო სექტორიდან ისე სახელმწიფოდან შესაბამისად, ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი, რომ დავეწიოთ, ან ახლოს მივიდეთ მაინც იმ ქვეყნებთან, თუმცა როგორც ხედავთ, პროგრესი ამ ხრივ აშკარად სახეზეა, რასაც სხვა ქართულ სპორტებზე იშვიათად თუ ვიტყვით, ან საერთოდ იცით რა, მინდა თამამად თქვა, დავამატო, რომ იმ სარაგბო ქვეყნებისთვის, რომელიც აი აქ არის ჩამოთვლილი 12 სარაგბო ქვეყნისთვის, ხო? რაგბი არის ერთ-ერთი ნაციონალური ბრენდი, რომლიდანაც ისინი იღებენ შემოსავალს რა. ეხლა აღარ მახსოვს ციფრები, მაგრამ ზელანდიის შემოსავალი რაგბიდან, აი ამ All Blacks, ესეთი იმით დამშვენებული მათი კვართები, აი იგივე ამ ხაკას გამო, მე ცხონებული ჯონალომუს გამო და ასე შემდეგ. ნუ ჯერ ხო რაგბის პოპულარობა საოცრად გაზრდილია და პლუს ამას ყველას თელ სოფლიოში უნდა რომ
კონდეს ეს ობლექსის მაიკა. საბედნიეროდ ჩვენც ესე გვინდოდა, პატარები რო ვიყავით, საბედნიეროდ დღეს ჩვენი გუნდი გვყავს, რომელსაც ჩვენ გულშემატკივართ, მაგრამ მაგის მერე გავაიაროთ ახლა საქართველოში ძალიან ბევრია ზელანდიის გულშემატკივარი და მაისური აქვს, ან რაღაც ატრიბუტი აქვს. რო შეხვიდეთ ზელანდიის რაგბის კავშირის საიტზე, ხო? ძალიან 70% ეს არის ესე იგი შოპ და შედიხ აი ეს ოპერირებს და ნუ დაანჩენი ინფორმაციები რაღაცები ხო ვის აინტერესებს მოედანზე ხედავენ ყველაფერს ხო ანუ ძალიან სერიოზული ვაჭრობაა გაჭაღებული სწორედ აი ამ ფულის ჩადებით რაგბიში მე ვთვლი რომ აი კომპანიებს ვეუბნები ხოლმე რომ თქვენ თუ ფულს ჩადებთ თქვენი საოპერაციო ნაწილის გამოსასწორებლად ეს ფული თქვენ შეგიძლიათ გაიყვანოთ მარკეტინგულ ბიუჯეტში იმიტომ რომ ეს არის ბრენდინგი რა სიტყვა უნდა უდრდეს საქმეს ხო ჩვენ სწორ გზას ვადგავართ ეხა კიდევ მეტად უნდა დაუჭიროს სახელმწიფომ მხარი რაგბის და ძალიან იშვიათი შემთხვევა დავაფიქსიროთ თელმა ქვეყანამ ერთად რომ ქართველებმა საქმე მივიყვანეთ ბოლომდე ავაშენეთ მართლაც საერთაშორისო ბრენდი და მე მგონია რომ რაგბი ალბათ იქნება პირველი საერთაშორისო ბრენდი იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენი კომერციული ორგანიზმები აი ესე მთელი მსოფლიო რომ მოცული ქონდეთ ეგეთი ბრენდი არ გვაქვს ადამიანებს თუ არ ჩავთვლით იმიტომ რომ ისინი ბრენდები არიან და ეს ბრენდი ჩვენ მოგვიტანს ძალიან დიდ შედეგებს ეკონომიკური თვალსაზრისით. ფაქტიურად თუ სახელმწიფო ჩადებს ფულს რაგბის განვითარებაში და ჩვენ ამ დანისპირიდან უკან კი არ გადავარდებით წინ წავალთ, ეს იქნება პირდაპირ ინვესტიცია ქვეყნის ბრენდინგში. სტრატეგიული ბრენდინგი შეიძლება სახელმწიფომ არ ჩადოს და საგადასახადო შეღავათი მიცეს იმათ, ვინც ჩადებს. შეიძლება. კი ბატონო, ეს გზები არის მოსაძებნი, რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტი ამისი წარმატებული როგორც ჩვენ ვეძახით кейსი, ანუ წარმატებული შემთხვევა არსებობს. ქართულ ფონდის და აი სახელმწიფო პროგრამის არსებობის შედეგად ამ ინვესტიციამ მოგვიტანა აი ეს შედეგი. ეხლა წავედით წინ. ხო, ეხლა უნდა წავიდეთ წინ, იმიტომ რომ ეხლა ხალხნო მხოლოდ ჯანის მიწოლის და შერკინების ხარჯზე წინ ვეღარ წავალთ. ჩვენ უნდა დაგვემატოს სარაგბო ინტელექტი, ცოდნა, განათლება, სისწრაფე, ბურთაობა და ასე შემდეგ. ფინანსურ ნაწილში როგორც უკვე აღნიშნე, რაგბის წარმატების ერთ-ერთი ინდიკატორი არის ის, რომ სწორედ კერძო სექტორს იზიდავს და აქედან შემოდის დიდი თანხები და ჩემი აზრით სტრატეგიაც ამ ნაწილზე უნდა იყოს სამომავლოდ გათვლილი და სახელმწიფოსთან ერთად იქნებ რაგბი გახდეს ის ერთადერთი სპორტი ჯერჯერობით, რომელიც თვითმყოფადი თუ არა რაღაც კუთხით დამოუკიდებელი გახდება სახელმწიფოსგან და კერძო კომპანიებისა და სექტორის შემოწირულობის ხარჯზე განაგრძობს პროგრესსაც ძალიან კარგი მაგალითი იქნება სხვა ესე აკიდებული სპორტებისთვის. კი, იმედი მაქვს და კარგი მეორე кейსის დაფიქსირდა, როდესაც მსოფლიო თასზე TBC და მსოფლიო რაგბი ითანამშრომლეს. მსოფლიო რაგბი უკვე ძალიან დიდი ორგანიზაციაა და იმედია მოეწონათ ეს თანამშრომლობა განსაკუთრებით TBC-ს და კიდევ მეტი ინვესტიცია იქნება. დაინტერესდა ამ ყველაფრით მე მომწონს ეს გრაფიკა რომელიც გაკეთდა რაგბის ეკონომიკა მაფიქრებინებს რომ მოახლოეს მომავალში ერთი საქმიანი დილა თემატურად დაუთმოთ რაგბს ცოტა ჩავშალოთ ფინანსები მოვიფიქროთ რაღაცა ფორმატი რეალურად ჩვენ რა გამოგვდის ჩვენ გამოგვდის აი ეს ფორმატები იმიტომ არის ეს ყველაფერი წარმატებული და რეიტინგულის და შემოსავლიანის და ყურებადი რაც თავარია მადლობა თქვენ ამისთვის და მადლობთ რომ დაუთმეთ დრო ძალიან საინტერესო ბლოგს აუბრისა სტრატეგიული ბრენდინგის კომპანია ლაივის დამფუძნებელი ალექს ჩიქოვანი გწვდომობდა რომელსაც მასპინძლობდა ზაზა აბაშიძე ჩვენი თანაწამყვანი და ჩვენი საქმიანი დილის თანაწამყვანებით ვიყავით მათთან ერთად ჩვენ კიდევ ერთი საინტერესო ბლოგით დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში მას შემდეგ რაც გავაცილებთ სტუმრებს და თანა მასპინძელს მემაპატიეთ, უნდა დაუბრუნდე ეთერს. არ შეიძლება რომ ეს ეთერი არ დამთავრდეს შვიდკაცას და მამუკა გორგოძისადმი მიწყვნილი კლიპით, რომელსაც ცხადია ჩვენ ახლა ყველანი ერთად ვნახავთ და მხოლოდ ამის შემდეგ რეკლამა. სხვანაირად გამორიცხულია. მადლობა ანა.
Luka Gorgodze has been named man of the match. It's been catastrophic in this team. He may have picked up a little injury, კულტურა და კრეატიული ინდუსტრიები ეს არის მსოფლიოს შიდა პროდუქტის 7% ყოველწლიური 10%-იანი პროგნოზირებული ზრდით. ინდუსტრიის განვითარების ეს ტემპი უფრო სწრაფია ვიდრე წარმოების და მომსახურების სფეროს ზრდის ტემპი. კულტურა და კრეატიული ინდუსტრიები ევროკავშირის ქვეყნებში სამუშაო ადგილებით ევროკავშირის 8,300,000 მოქალაქეს უზრუნველყოფს. დიდ ბრიტანეთში 2014 წლის განმავლობაში ეს სფერო იყო 11 მილიარდი ევროს გენერატორი. საერთოდაც შემოქმედებითი ინდუსტრია სიდიდით მესამე დამსაქმებელი სფეროა ევროკავშირში. უზრუნველყოფს 2.5-ჯერ მეტ სამუშაო ადგილს, ვიდრე მაგალითად ავტომწარმოებლები. ქართულ რეალობაში ეს პროცენტული თანაფარდობა
რელევანტურობას კარგავს, ცნება კულტურის ეკონომიკა ჩვენთან ჯერ კიდევ არ არის სათანადოდ გააზრებული და დანერგილი, რაც თავის მხრივ ხელს უშლის ადგილობრივი დიდარი კულტურული რესურსის ეფექტურ გამოყენებას. სწორედ ამ თემაზე და ამ სფეროს პოტენციალზე შედგა მრგვალი მაგი და გუშინ და დღეს საქმიან დილაში გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. სტუმრები გახლავთ მაკა დვალიშვილი, ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის დირექტორი, გიორგი პაპავა, ეკონომისტი, ჩიკაგოს უნივერსიტეტის დოქტორანტი და ოლივერ რაისნერი, ილიას უნივერსიტეტის სრული პროფესორი. მოგესალმებით. ჯერ მაყურებელს მინდა გავაცნოთ მაინც რა დისკუსია იყო გუშინ მრგვალი მაგიდის ფორმატში და შემდეგ უკვე დარგობრივი მიმართულებით გავაგრძელოთ საუბარი, რაც ნიშნავს კულტურის ეკონომიკა და როგორ შეიძლება ამ პოტენციალის ათვისება. რა მოხდა გუშინ, ამით რომ დავიწყოთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და იმ ინტერესის გამოვლენისადმი, რასაც ნამდვილად იმსახურებს ქართული კულტურა, განსაკუთრებით ეკონომიკურ ჭრილში. სწორედ გუშინდელი შეხვედრა მიეძღვნა ამ ინტერესის გაღვივებას ჩვენ საზოგადოებაში, პირველ რიგში ამ ინტერესის გაღვივებას ეკონომისტებში, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ქართულმა კულტურის სფეროში მოღვაწე საზოგადოებამ იცის, რომ კულტურა არის ის სფერო, რომელიც ეკონომიკური პოტენციალის მატარებელი არის და ამას არაერთი კვლევა თუ პრაქტიკა თუ პროგრამა საერთაშორისო დონეზე ამოწმებს. მაგრამ საქართველოში ზოგადად ეს საკითხი აბსოლუტურად არ არის შესწავლილი. რაღაც პატარა ცდები არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის მაინც სისტემატიზირებული, არ არის თქვა ზოგადად ჩამოყალიბებული სტრუქტურა თუ როგორ უნდა ვითარდებოდეს და სწორედ გუშინდელი შეხვედრა ეს იყო უბრალოდ საუბრები, ეს იყო მრგვალი მაგი და ეს არ იყო კონფერენცია, არ იყო უფრო სხვა სამეცნიერო დატვირთვის შეხვედრა და სწორედ მიზანი იყო, რომ რაღაცნაირად გაგვეღვივებინა საზოგადოების ინტერესი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეკონომისტების ინტერესი ამ თემასადმი დასაინტერესებლად. ეკონომისტების ბიზნესის თუ სახელმწიფოს, ანუ ვისი როლი არის ყველაზე მეტად იმისთვის, რომ დაინტერესება მოხდეს, პროექტი იყოს, განვითარდეს და შედეგი ვნახოთ. ეცით, რა თქმა უნდა, აქ ორივე იგულისხმება, ჩვენ როგორც ვერტიკალზე ვარაუდებთ, ასევე ჰორიზონტალზე, მაგრამ ერთი მეორესთან არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, თუ არ იქნება სახელმწიფოებრივი ხედვა და თუ არ იქნება ეს დანერგილი უშუალოდ პრაქტიკაში, მაშინ რაც არ უნდა ვთქვათ ბიზნესის ეკონომისტებმა და ვთქვათ ზოგადად ეკონომისტებმა იმოქმედონ, ეს მაინც ისეთ ლოკალურ და ვთქვათ არა მასშტაბურ ხასიათს მიიღებს. ამიტომ ჩვენი სურვილი არის, მაგრამ მეორე მხრივ, რაც არ უნდა სახელმწიფოს ხედვა იყოს ჩამოყალიბებული, თუ ეს გარემო არ იქნება შესაბამისად შექმნილი და ამ გარემოს მომხმარებელი არის სწორედაც რომ პირველ რიგში ის ეკონომისტები, რომლებიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, მაშინ ისევ ცალმხრივად მოხდება ამისი თქვენ ახსენეთ კვლევა. დაახლოებით რა მოცულობის პოტენციალი აქვს საქართველოში კულტურის ეკონომიკას? თქვენ ზუსტად ის კითხვა დასვით, ხა რომელიც აბსოლუტურად არ არის გამოკვლეული საქართველოში. სწორედ მაგაზე არის საქმე, რომ აი ჩვენ დიდი ხანი რამდენიმე თქვა კონფერენცია ჩატარდა თემას მიწვი, რამდენიმე ესეთი მცირე კვლევები იყო თქვა სუსტი, მაგრამ რაღაცა ცდები იგივე კულტურის სამინისტროს მხრიდან და სტრატეგიაში უნდა აღნიშნო, რომ არის ეს პუნქტი შეყვანილი, მაგრამ რეალურად ისტორიულ ნაწილზე ხდება აქცენტირება თუ რაღაც სიახლეებთან დაკავშირებით? არა, რა თქმა უნდა, ეს არის სიახლეები, ეს არის მთლიანობაში აქ ინოვაციური მიდგომაც უნდა იყოს და კულტურული მემკვიდრეობა. საერთოდ კულტურის ეკონომიკა ეს არის დასავლურ ყოველ შემთხვევაში პოლიტიკაში, კულტურის პოლიტიკაში და ეკონომიკის პოლიტიკაში წარმოდგენილი არის როგორც სხვა ხედვა, ანუ კულტურის ეკონომიკის ჭრილში, ან პირიქით ეკონომიკის დამოკიდებულება კულტურისადმი. კულტურა არის ისეთივე პროდუქტი, რომელიც როგორც ვთქვათ
ნებისმიერი სხვა ეკონომიკური პროდუქტები, რომლებიც იძლევიან, მაგრამ ერთი დეტალით, რაც აი სწორედ ის დამატებითი ღირებულება, ის კულტურული, ესთეტიური ღირებულება, რა თქმა უნდა, ეს განაპირობებს მის თავისებურებას. მინდა რომ გიორგის დაუსვა კითხვა, ჩვენ ამ სტუდიაში არაერთხელ ვისაუბრია იმაზე, როგორ შეიძლება უნდა იყოს თუ ესეთ კულტურის სამინისტრო რა სისტემით შეიძლება მოქმედებს. ნაწილობრივ შესაძლოა ეს სქემა, რომელზეც ჩვენც არაერთხელ ვისაუბრია, იყოს ნაწილი სწორედ ეკონომიკური განვითარების, ბიზნესად განვითარების კულტურის ბევრი მიმართულებით. დღეს არსებული სახელმწიფოს მიდგომა იძლევა თუ არა შანსი მისას, რომ ის პოტენციალი, რომელიც რიცხვებში არ ვიცი როგორ გამიხატება, მაგრამ რაღაცა სქემით მაინც იყოს სტარტი, რომ უკვე მიუდგეთ როგორც ბიზნეს მომგებიანს. დიახ, გუშინელ შეხვედრაში სასიამოვნო იყო, რომ იყვნენ სახელმწიფოს წარმომადგენლებიც და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ გუშინ რაზეც ხონდა დისკუსია არის ის, რომ რა როლი აქვს ზოგადად ეკონომისტებს და ეკონომიკას კულტურის განვითარებაში, ანუ როგორ ეს არ შეიძლება განვიხილოთ როგორც ცალ-ცალკე ორი, ცალკე კულტურა და ცალკე ეკონომიკა, იმიტომ რომ ნებისმიერ მაგალითად მუზეუმს ჩვენ აქვს საზოგადოებრივი ღირებულება, ანუ ეგრეთ წოდებული value, რომელიც რა არის? ერთი არის მისი პირდაპირ გამოყენებით მიღებული ღირებულება, ანუ მხოლოდ ეკონომიკურ ღირებულებას რო შევხედოთ, მაგალითად მიდიან ადამიანები, ვინც ამას ხედავენ, ისინი მოიხმარენ ამას, ასე ვთქვათ, კულტურას და ისინი ამითი რაღაც სიამოვნებას იღებენ. ამავდროულად ისინი ამას შეიძლება უზიარებენ სხვას, რასაც ეგრეთ წოდებული დადებითი გარეგანი ფაქტორები გვქვია, თქვათ. ამის გარდა ის წმინდა ეკონომიკურ ღირებულებას რო შევხედოთ, მას აქვს ღირებულება იმ ადამიანებში, რომლებიც მას არ იყენებენ. ეს ღირებულება არის მაგალითად ის, რომ უბრალოდ ის არსებობს. მაგალითად, უხეშად რო ავიღოთ, თქვათ, ეიფელის კოშკი რომ არსებობს, მე სამწუხაროდ არ ვინახია, მაგრამ ამითი მეც რაღაც ღირებულებას მის არსებობაზე ვდებ. ასევე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის, რომ რაღაც არსებობს და მე ყოველთვის შემიძლია მაქვს იმედი, რომ ის ვნახავ და ამითიც ვხებულობ. ასევე შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩემი შვილებმა მამალმა თაობებმა მინდა რომ ეგრეთ წოდებული რაღაც მემკვიდრეობითი ღირებულება. ანუ კონკრეტულად მხოლოდ ეკონომიკურ ჭრილში რო შევხედოთ, უკვე მრავალგანზომილებიანია რა ღირებულება აქვს ზოგადად კულტურას. ამის გარდა არის უკვე კულტურული ღირებულება, როგორც არის, თქვათ, რელიგიური ღირებულება, იქნება ეს სულიერი რაღაც ფასი, რომელსაც ადამიანები კონკრეტულ პროდუქტს ადებენ. ეს არის ძალიან რთული საკითხი იმისთვის, რომ ამის გაზომა მოხდეს. კი, თქვათ, ჩვენ ბილეთის ფასით ან რაღაც გავზომავთ, ვინც ნახა იმან დაახლოებით რას აფასებს, შეგვიძლია შევაფასოთ, სხვებს რომ მოუყვა იმ არ ამიიღო, თქვათ, მის რაღაც კულტურულ ფასად შევესწრებით, მაგრამ ძალიან ძნელია გაარკვიო, მაგალითად, რა ფასს ადებს თქვენ ეიფელის კოშკს. ამის გარკვევა მე ყოველ შემთხვევაში ვისაც არ ვინახე, ამის გარკვევა ძალიან ძნელია რა რელიგიური ფასეულობაა და ასე შემდეგ. და როდესაც ანალიზი კეთდება იმაზე, რომ რაღაც თქვათ, რასაც უწოდებენ ხოლმე ეკონომიკურ ინტერესს, მე მგონი ის არასწორია, რომ იმას ეკონომიკურ ინტერესს დაარქვას, ის არის უბრალოდ მოკლევადიანი ფინანსური ინტერესისა და კულტურის დაპირისპირება. სინამდვილეში არასწორი ხდება მის ამ ეკონომიკური ღირებულების დათვლა. ხდება მხოლოდ მოკლევადიანი ფინანსური სარგებლის დაპირისპირება რაღაც სხვა თქვა დარგობრივი ეკონომიკური სარგებელთან შედარებით. შეიძლება იგივე ეს ფასი გაიზარდოს გრძელვადიან პერსპექტივაში მისი ცნობადობის ამბავი. სწორედ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი იგივე თქვა ტურიზმზეც როცა ვსაუბრობთ, ამ სახელმწიფო უწყებები ძალიან მჭიდრო თანამშრომლობაში უნდა იყვნენ ამ კუთხით და იმის მიხედვით ეს რა ტიპის თანამშრომლობა იქნება, მე უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ თქვა კულტურის სამინისტროს რა ფუნქციები უნდა ქონდეს, შეიძლება ეს გადანაწილდეს პირდაპირ მუზეუმებში. რეალურად მონდომების შემთხვევაში აი ამ მიმართულებას შესაძლებელია ის, რომ რაღაცა საწყის ეტაპზე მაინც ამ მიმართულებას ყურადღება მიექცეს და ამ მიმართულებით იყოს განვითარება. კი, მაგალითად ტურიზმის არა, მე დავამატებდი, რომ სწორედ ახლა შემუშავდა სტრატეგია 2025, სადაც ეს პუნქტი არის შეყვანილი. კიდევ უფრო მეცაც დავამატებდი, სწორედ გუშინ იყოს კულტურის სამინისტროს წარმომადგენელი, შეიქმნა ცალკე გამოიყოს სიპი, რომელიც სწორედ კულტურის ინდუსტრიებზე არის ორიენტირებული. მაგრამ რამდენად ეს პრაქტიკაში იქნება კულტურის ინდუსტრიაში რაშეც, ანუ ოფიციალური განმარტებით კულტურის ინდუსტრია არის სარეკლამო სფეროც. ანუ კულტურის კრეატიული ინდუსტრია და შეიძლება ანუ კრეატიული ინდუსტრიას და კულტურას ერთად მოიხსენიებენ და ანუ ძალიან ბუნდოვანია ჩემთვის, როცა ვამბობთ კულტურა, რას გულისხმობთ? ყველას გვახსოვს ეს ფრაზა მესმის კულტურა და ხელი მაუზერისგან გამერვის. ანუ რას გულისხმობთ რეალურად კულტურაში? ეს არის ისტორიული ნაწილი,
ის რაც რაღაცა ისტორიული ფასეულობის რამე ეს არის თანამედროვე კულტურა, აი კლაბინგი მაგალითად კულტურაა, რომელიც საბაზრო ეკონომიკის წესებში კარგად წერია და თავს კარგად ირჩევს. რას გულისხმობს? ბევრი რამე არის შეიძლება იყოს პროდუქტი, მაგრამ შეიძლებაც იყოს გზა როგორ რამეს წარმოვადგენ, ხო? და ეს არის რაც აი ეს პრაქტიკაში ახალი მიდგომების დანერგვა. ხო, იტალიაში სამყარო ქვეყანა გახდა კულტურის სფეროში სახელმწიფოს თემის და ბიზნეს სექტორის თანამოქმედებაში. საკადოი იგივე არის მდიდარი ქვეყანა თავისი კულტურული მემკვიდრეობით, შემოქმედებითი უნარებით, აი კინოს სფეროში, თეატრებში, სამხატვრო სფეროში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აქ ნიშნულოვანია აი ამნაირი სისტემის შექმნა კულტურის სტრატეგიის საშუალებით, მაგრამ სხვადასხვა საზოგადოების ნაწილებთან ერთად სამოქმედო გეგმის შემუშავება თემის დონეზეც. ჩვენ მუშაობთ კულტურულ მემკვიდრეობაზე გერმანელი კოლონისტების, ახლა 200 წლის იუბილეი გვაქვს პირველი კოლონისტების ჩამოსვლა საქართველოში და ეს მემკვიდრეობა, ეს მისი შენარჩუნება ერთი საქმეა, მაგრამ რისთვის ეს უნდა შევინარჩუნოთ მომავლისთვის. იქ ბოლნისში მაგალითად ძალიან მაგარი სტარტაპები არსებობს. შეიძლება სხვა ღონისძიებებისათვის, რაც რომ მომწიდველი გახდეს გერმანელებისთვის, აი ეს კონკრეტული მაგალითია, ხო? და ამაზე ჩვენ მაგალითად ახლა მუშაობთ ვირტუალ ციფრულ გამოფენაზე, რომ ჩვენი კავშირი, გერმანული კულტურის დაცვის კავშირი მუზეუმთან, ეროვნულ მუზეუმთან და ბოლნისის და სხვადასხვა თემებთან, რომელიც სადაც იყვნენ ეს კოლონიები, რომ მომზიდველი გახდეს. მაგრამ იქ რამე უნდა მოხდეს მე, რაღაცა ფესტივალი, სამხატვრო გამოფენები და ეს ყველი და ამისთვის ეს თანამოქმედება აუცილებელია და ეს არის პრობლემა იმ საქმეში, რომელმა უწყებამ უნდა ითავოს ლიდერობა. ეს არის კულტურის სამინისტრო, რომელმაც უნდა შექმნას ეს კულტურის პოლიტიკა, იმიტომ რომ თქვენ რაზეც საუბრობთ, ცდება იმ არეალს, სადაც კულტურის სამინისტრო შეუძლია მოქმედება, იქ ბიზნესთან რაღაცა, უფრო რაღაცა უწყებათა შორის რაღაცაზე საუბრობთ თქვენ. იცით, ძალიან საინტერესო მაგალითი არის ნიდერლანდები ამ ხრივ, სადაც დაახლოებით 10 წლის წინ შეიქმნა სპეციალური პროგრამა ერთის ხრივ ეკონომიკის სამინისტროს და მეორე ხრივ კულტურის სამინისტროს თანამშრომლობით. სწორედ ეს იყო ის უწყებათა შორის თანამშრომლობა, რომელმაც დადეს მთლიანი სტრატეგია, აი ამ სფეროს კულტურის ეკონომიკური თვალსაზრისით განვითარების მთელი სტრატეგია. ჩვენს პირობებში, საქართველოს პირობებში ეს ჩვენ ვთვლით, რომ რა თქმა უნდა გარემო და ხედვა და პოლიტიკა უნდა შეიმუშავოს სწორედ უწყებათა შორისმა ჯგუფმა, რომელიც შედის არა მხოლოდ ეკონომიკა და არა მხოლოდ კულტურა, არამედ ასევე გარემო, განათლება პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს თუ განათლების და კვლევის დონეზე არ იქნება. ანუ ეს უნდა იყოს მთელი ჩამოყალიბებული სისტემა, რომელიც მთლიანობაში როგორც ჩამოაყალიბებს ამ ხედვას და ასევე შემდეგ შეიმუშავებს უკვე სამოქმედო გეგმას ამის განვითარებისათვის. თქვენ როგორ გონიათ, როგორ შეგვიძლია გავზარდოთ კულტურის წილი ჩვენ მთლიან შიდა პროდუქტში? ანუ აქ როლებზე საუბრობთ ის რა როლი აქვს და ყველაზე როლი აქვს ყველას აქვს სახელმწიფოს აქვს კერძო ბიზნესაც მთავარია რომ კულტურის ასე ვთქვათ ინდუსტრიას ესმოდეს რომ თუ ის გრძელვადიან მომგებიანი მდგრადი ინდუსტრია არ გახდა მაშინ მხოლოდ იმის იმედად რომ სახელმწიფოსგან ყოველთვის რაღაც ფორმით დახმარებათ ნუ იგივე ვთქვათ რა გზე ქონდათ მანამდე საუბარი თუ რა თვითყოფად ინდუსტრია არ გახდა მომგებიანი ყოველთვის იმის იმედად რომ სახელმწიფო მაშინ ფულს დააბანდებს ვერ განვითარდება ეს ეხება ყველა დარგს ანალოგიურად არ მინდა თქვენ ემხრობით საწყის ეტაპზე სახელმწიფოსგან წახალისებას რომ სახელმწიფომ რაღაცა ჩადოს ასე ვთქვათ პროექტში რომელიც აჩვენებს რომ მომავალში არის საკუთარი თავის შენახვა შეუძლია ანუ სახელმწიფოს ჩადებას ეს ჩადებას აქტუალური თემაა ბოლოს დროს მაგრამ ნიშნულოვანია სახელმწიფოს ესმოდეს რაში არის საჭირო ინვესტიციების განხორციელება მაგალითად გუშინ ქონდა დისკუსია იმაზე ინფრასტრუქტურა აი ეს არ არის მარტო გზები არის კულტურული ინფრასტრუქტურა იგივე თქვა როცა ტურიზმზე საუბრობთ ჩვენ რო ნახოთ აპრილში გამოქვეყნდა 2017 წლის
ბიზნეს ტურიზმის კონკურენტნარიანობის ინდექსი, ასე ვთქვათ და სამწუხაროდ ყველაზე დაბალი შედეგი გვაქვს ბუნებრივი რესურსების წარმოჩინებაში და შემდეგ გვაქვს კულტურა და ბიზნეს ტურიზმი ერთად არის, უბრალოდ ბიზნეს ტურიზმის ბრალია, მაგრამ კულტურას ვთქვათ მე-40-ე ვარ სოფლიოში. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით სახელმწიფო დაინახოს, რომ პირდაპირი კავშირია, როგორ წარმოჩინდება კულტურა, გარემოს დაცვა, ასე შემდეგ, ბუნებრივი რესურსები, ეს გავლენას ახდენს ტურიზმზე და მან არის ძალიან მნიშვნელოვანი პოტენციალი, ხო, როდესაც ჩვენ რითიც ყველაზე უფრო ვამაყობთ, როცა ვამაყობთ, რომ დიდარი ბუნებრივი რესურსები გვაქვს, დიდარი კულტურა გვაქვს, მაგრამ ამ დროს და ამიტომოდიან ტურისტები, მაგრამ სინამდვილეში რო ჩავხედოთ, ეს არ აღმოჩნდება ხოლმე მიზეზი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად 2 წუთი გვაქვს ბოდიში შეთანხმება. მინდა რომ აი რეკომენდაციის სახით მოვისმინო თითოეულ თქვენგანისგან მოკლე რეპლიკა, რა გჭირდება აი დღევანდელი რეალობიდან უკეთესში გადასასვლელად. მე ერთ სიტყვას ვიტყვი, განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იყოს კულტურის ეკონომიკის პროგრამები, კულტურის მენეჯმენტის. ბატონი ოლივერი ილიას უნივერსიტეტში და უკვე რამოდენიმე კვირა მეც შევერთდი ბიზნეს სკოლას. ჩვენ გვაქვს მაგალითად კულტურის მენეჯმენტის პროგრამა და მნიშვნელოვანია რომ მსგავსი პროგრამები იყოს, იმიტომ რომ რეალურად არ შეიძლება ცალკე კულტურმცოდნე კულტურა და ხელოვნების მცოდნე ადამიანები, ცალკე ეკონომისტები და მერე შემდეგ ხდებოდეს ყოველთვის ამათ ერთმანეთთან დაკავშირება. არსებობს დარგები, რომელიც უკვე მოიაზრებს იმას, რომ ორივე მხრიდან განათლება მიღებული აქვს და მათი წილი ძალიან მნიშვნელოვანია. რეზუმირებისთვის ბატონო. კი, ჰორიზონტალური თანამოქმედების და საკოორდინაციო სამუშაო მექანიზმი შექმნა სახელმწიფო, რეგიონების და თემის დონეზეც აუცილებელი, რომ ყველა მონაწილე ამ პროცესში გააქტიურდეს ამაში, რომ დაინახავენ უბრალო ადამიანები რა პოტენციალს დევს იმ გარემოში. ამისთვის საჭირო არის კულტურის სამინისტროდან და სახელმწიფოს მხრიდან აი დადებითი შემოქმედებითი გარემო შექმნა. წარმოგიდგენთ. მე დავამატებდი ნამდვილად ორივე შეთანხმები, დავამატებდი იმას, რომ პრაქტიკულად პირველი რითაც უნდა დავიწყოთ, ეს არის ჩატარდეს ფუნდამენტალური კვლევები და მოხდეს იმის გამოკვლევა თუ კონკრეტულ ყველა ძეგლს მე მარტო ძეგლსა მუზეუმი იქნება ეს თუ იგივე კინო იქნება თუ აი იმას რა პოტენცია აქვს ეკონომიკური თვალსაზრისით, მაგის გაანგარიშება და მოხდეს სწორედ ეკონომიკური თვალსაზრისით, თქვათ აი ეს შემოსავლის და როგორ არის ეს ტერმინი ხო, შემოსავლის cost and benefit ანალიზა გაკეთდეს ყველა კონკრეტულ შემთხვევაში და ყველა კონკრეტულ ინსტიტუციას კონდეს ამისი. მადლობა ქალბატონ მაკადვალიშვილს, დიდი მადლობა გიორგი პაპავას და ოლივერ რაისნერს სტუმრობისთვის. თემა მხოლოდ კარგია რომ გუშინ გვალი მაგიდა შედგა და ეს გვალი მაგიდან თვალი არ არის, მაგრამ გაგიბრუნდება ჩვენ სტუდიაში, იმიტომ რომ თემა ჩვენთვის საინტერესოა, ხო, მაგრამ ის დაგიბრუნდებათ აუცილებლად რახან ბუმერანგს გავს. დაგიბრუნდებათ კვლავ სტუმრობით და ჩვენ კი თქვენი მასპინძლობთ. ჩვენ ხვალ დილის 8 საათზე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, წინგელით ქალების ნარატივი, ჩადგებით საქმის კურსში. სრულიად ახალი და ექსკლუზიური მოვლენების, რომელსაც ბექა ვაქციკაძე გიმზადებს, სულ მალე კი რამდენიმე წუთში გვანცალავიძეს დაელოდება.